დილომშვიდობისა დღეს 16 დეკემბერია, ორშაბათი თქვენ უყურებთ დილის გადაცემა განთიადს, რომელსაც დღეს კახა მიქიაშვილი და ელისაბედ აბულაძე გაუძღვებით. ყველას ბედნიერი დღეს და ბედნიერ წარმატებულ სამუშაო კვირას გისურვებთ. მოგესალმებით ყველას, ჩვენთვისაც დაიწყო სამუშაო კვირა და ბუნებრივია ჩვენი ყოველი დილა, ჩვენი სამუშაო კვირა და ჩვენი სამუშაო დღე არის მოწოდებული იმისთვის, რომ თქვენთვის საინტერესო წარიმართოს დილის გადაცემა და შევძლებთ დღესაც ამ ფორმატით ვიმუშაოთ, ვიდრე წარმოგიდგენდეთ სტუმრებს და თემებს თუ რაზე ვისაუბროთ. Შევიტყოთ და მოვისმინოთ თუ ვის იხსენიებს დღეს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია. დეკემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა წინასწარმეტყველ სოფონიას, ღირს თეოდულე კონსტანტინეპოლელს, ღირს იოანე შეყენებულს, კოლონიის ეპისკოპოსს, წმინდა მღვდელმოწამე თეოდორე ალექსანდრიელს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. ჩვენს გილოცავთ დღევანდელი წმინდანების ხსენებას და მათ შემწევებას გისურვებთ ქრისტიანაში. რაც შეეხება სტუმრებს და თემებს, თუ რას იხელავთ უახლოესი საათნახევრის განმავლობაში, რამდენიმე წუთში ჩვენი სტუმარი იქნება საპატრიარქო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი დეკანოზი არჩილ ხაჭიძე. ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრებთ. უფლისადმი მადლიერების გამოხატვა, ეს იქნება ჩვენი დღევანდელი სასაუბრო თემა მოწყვეტა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში კი ბრიტანელი ქართველოლოგის მარჯორი ორდროპის 150 წლის იუბილეისადმი მიძღვნილი კონფერენცია მოეწყო. გამოიცა ასევე მარჯორი ორდროპის აქამდე უცნობი ნაშრომი ინგლისურ-ქართული ლექსიკონი. თემაზე ვრცელად სტუდიაში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექსიკოგრაფიის ცენტრის სამეცნიერო ხელმძღვანელი თინათინ მარგალიტაძე ისაუბრებს. რელიგიური ტურიზმი და რელიგიური ტურიზმის მნიშვნელობა საქართველოში და საქართველოში ამ თემაზე ჩვენი სასაუბრო თემა იქნება ეს თემა და ამ თემაზე სასაუბროთ მოგზაურობა საქართველოს საპატრიარქოს რელიგიური ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელი თანამშრომელი ამ სამსახურის მარიამ გოგიშვილი. გამოიცა მაია გელაშვილის საბავშვო წიგნი შუქიფე, რომელიც იაკობ გოგებაშვილის საბავშვო პრემიის ნომინანტი არის. მაია გელაშვილი დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი იქნება. ასეთი ფიქრობ მრავალფეროვანი და საინტერესო გადაცემა გელოდება წინ და იმედია რომ ჩვენთან ერთად გაატარებთ უახლოეს საათნახევარს და ვიდრე სტუმრები შემოგვიერთებოდნენ ამედის პროგნოზი მოვისმენოთ თუ როგორი ამინდია მოსალოდნელი დღეს თბილისსა და მთელ საქართველოში და რამდენიმე წუთში უკვე დეკანოზი არჩილი შემოგვიერთება როგორც გითხარით.
გრძელდება ჩვენი გადაცემა ყოველს კიდევ ერთხელ სიამოვნებით მოგესალმებით. შეგახსენებთ დილის გადაცემა განთიადს უყურებთ და შემოგვიერთდა პირველი სტუმარი საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი დეკანოზი არჩილ ხალჩიძე. დილომშვიდობის ამარჩილ დაგულოცეთ და მადლობას მოგახსენებთ მოგზაურობისთვის. დილომშვიდობის თქვენს მაყურებლებს. მადლობა დავიწყეთ თქვენთანაც, მადლობით დავიწყეთ ჩვენს მაყურებლებთანაც, ვინც გვიყურებთ და საერთოდ მადლიერება, რაც არის უმნიშვნელოვანესი, ალბათ უმადურებელიც ცუდი არაფერია და რაოდენ მნიშვნელოვანი მადლიერება და პირველ რიგში მადლიერება ღვთისადმი. აი, სულ რამდენიმე კვირის წინ მისმა უწმინდესობამ ამბიონიდან ქადაგებით დროს აღნიშნა ეს მოძრაობის მიმართა, რომ აუცილებლად არ დაგვაუწეს ხოლმე მადლობის გადახდა და ბუნებრივი ეხება ყველას. ჩვენ ძალიან ხშირად, როგორც უფალს წმინდანებს რამე ვთხოვთან ადამიანებს და მე მადლობა გვავიწდება ხოლმე. აი, ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია რომ ვიყოთ მადლიერი უფლისადმი და მადლიერი ყველაფრისთვის, არა მარტო იმითაც შეგვისრულებს. ზოგადად მადლიერები. თუმცა ისიც რომ ახლა დღეს გათენდა და ერთად ვთქვათ, ამაზე ალბათ სამადლობი რომ გადასახდელი, ხო? რატომაც არა, ნამდვილად მადლობა არის ყველაფერი შეიძლება ითქვას. არაერთ ადამიანს წარმოუდგენია ესე რომ ქრისტიანობის ცენტრი არის სიყვარული. სიყვარული რა თქმა უნდა სიყვარულია, მაგრამ ეს არის მადლიერი სიყვარული. ანუ ცალიფეხით მოსიარულე სიყვარული იქნებოდა რომ არა მადლიერება, იმიტომ რომ ქრისტიანობის ცენტრი არის ევქარისტია. ევქარისტია, რომელიც ერთის მხრივ არის ღმერთის უაღმატებულესი სიყვარულის გამოხატვა ჩვენ და მე, როგორც საკუთარი თავი მოგცა ჩვენ. და მეორეს მხრივ სიტყვა ევქარისტია თვითონ რას ნიშნავს? ევხარისტო ნიშნავს მადლობას, სამადლობელ ძღვენს. ანუ ეკლესიის ცხოვრების ცენტრი ეს არის მადლიერება. ადამიანის როგორც ეკლესიის ნაწილის, როგორც ღვთისგან გაჩენილი არსების მამოძრავებელი, ასე ვთქვათ, რაღაც მატორი არის, კარგ გზაზე მამოძრავებელი მატორი არის მადლიერება. რადგანაც შეუძლებელია ადამიანი იყოს მადლიერი და იყოს ზარმაცი. მადლიერება თავისთავად შეუძლებელია ადამიანი იყოს მადლიერი და იყოს შურისმაძიებელი. შეუძლებელია იყოს ადამიანი მადლიერი და იყოს გაუნათლებელი და ასე შემდეგ. ანუ მადლიერება თავად არის ის გრძნობა, ის განცდა, ის პოზიცია, რომელსაც შეაქვს ადამიანის ცხოვრებაში ყველაფერი დადებითი, რაც ადამიანს ნუ დიდი ასოთი და პატარა ასოთი აღარ ვთქვი, რაც ადამიანს როგორც ადამიანს უნდა ახასიათებდეს. ანუ მადლიერება არის ყველაფერი იმისი საწინდარი, რაც შეიძლება მოგწონდეს ან საკუთარ თავში ან სხვაში. გამომდინარე აქედან ყველაზე მოსაფრთხილებელი გრძნობა ალბათ მადლიერება, რომელიც ნელ-ნელა გვხვეწს ჩვენ გზადაგზა მთელი ცხოვრების განმავლობაში რა ასაკშიც არ უნდა ვიყოთ, რადგანაც ეს არ არის გრძნობა, რომელიც აი არის ადამიან ჩვენში არის რაღაცა, რაც მხოლოდ ბავშვობაში გვადგება, მხოლოდ რაღაც საშუალო ასაკში, ახალგაზრდობაში ხნოვანებისას გამოგვადგება. მადლიერება არის ის რაღაცა, რაც ნებისმიერ ასაკში ერთნაირად გიზგიზებს და ქმედითია. მამა არჩილ, ჩვენ გვახსოვს სახარებიდან ცნობილი ადგილი 10 კატრიონის განკურნების შესახებ, როცა მაცხოვარი განკურნავს, მათ ერთი ბრუნდება, მადლობას უხდის და მაცხოვარი ეკითხება 9 სადღა არიან. ანუ აქ თითქოს გასაგებია, რომ იმეთი მადლობა სად არის. სკეპტიკოსები არიან, არსებობენ, ვისაც სულ აქვთ კითხვები, რაღაც ჩაძიებები, ეს რატო ხდება და ასე ვისმის ხოლმე კითხვა, რომ ღმერთს რომელიც რო ყოფილებაა, რა სჭირდება ჩვენი მადლობა, ანუ რას მატებს ან რას აკლებს ჩვენ ვეწყდით თუ არ ვეწყდით ღმერთს მადლობას. აი, ამ შემთხვევაში რო განმარტო, თუმცა იქვე აი გვაძლევს მაგალითს უფალი ამ სახარებით, რომ მადლიერება ამდენი მნიშვნელოვანი ღვთის წინაშე, ხო? ჭირდება თუ არა ღმერთს ჩვენი მადლობა და უმადურობის შემთხვევაში რა პოზიციაში ვიყენებთ თავს? აქ უნდა გავმიჯნოთ ალბათ ორი რამ. ერთი ის რომ ღმერთი არის არსება და ამ არსებას ჩვენით არაფერი არ ემატება და არ აკლდება და მეორეს მხრივ უნდა ვთქვათ ის რომ ღმერთი არის პიროვნება. და არის რა პიროვნება და დაგვიდო რა მან ჩვენ აღთქმები, ანუ საურთიერთობო წესები, როგორც ახლა ჩვენ ორი მხარე თუ 10 მხარე ურთიერთობთ ერთმანეთთან, ეს ურთიერთობა ორივე მხარეზე ახდენს გარკვეულ გავლენას. არა ღმერთის ბუნება, არა ღმერთის არსება, არა ღმერთის პიროვნება იცვლება, მაგრამ იცვლებით ჩვენ თვითონ ამ ურთიერთობაში. ჩვენ თვითონ ან ვუახლოვდებით მას, როგორც საუკეთესო ნიმუშს, მაგალითს ამ შორდებით. იმიტომ რომ ღმერთმა როდესაც ადამიანი გააჩინა, დაწერილია ბიბლიაში, ღმერთმა ადამიანი გააჩინა თავის ხატად და მსგავსად. და როგორც წმინდა მამები ამბობენ, ხატება ეს არის ის, რაც ჩვენში დევს თავიდანვე ჩვენი უნარები, ჩვენი უკვდავი სული, ჩვენი მოაზროვნეობა, ჩვენი ინტერესიანობა, ჩვენი უნარი სიყვარულისა, შემოქმედებისა, განცდისა, თანაგანცდისა, თავგანწირვისა და ასე შემდეგ. ხოლო მსგავსება არის ის მდგომარეობა, რომელიც აი ჩვენი ხატებით, ანუ ჩვენი
ღმერთის თვისებები, რომელიც ჩვენშია ჩადებული, ამათი განვითარებით უნდა მოვიპოვოთ. ანუ ჩვენ პოტენციაში ვართ ღმერთის მსგავსი. და ამიტომ არის აი მაგალითად ჩვენთან საქართველოში არაერთ კუთხეში, მათ შორის ხა ქართველი ვარ და ქართლში გაიგონებს ადამიანი, ხა განსაკუთრებით დიდ ბუნებოვანი ესეთ გამორჩეული ხასიათის კაცზე, რომ ღმერთივით კაცია. გასაგებია რომ ღმერთად მას არავინ არ აღიარებს და ხო მისი ხატის დაწერას არავინ დაიწყებს და სახლის წინ სანთელს არავინ დაუნთებს, თუმცა სამწუხაროდ ასეთი მაგალითები ამ ბოლოს მომრავლდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არის რა, რომ ადამიანის განსაკუთრებული ესეთ ხასიათზე უსვამენ ხას, რომელიც თავისი თვისებებით, თავისი გულმოწყალებით, სითბოთი, რაღაც ფართო დიაპაზონით მიემსგავსა ჩვენს გამჩენსა და დამბადებელს. აი ეს არის ზუსტად რომ ჩვენში დევს რაღაც ხატება, რაღაც არა, საღვთო ხატება, რომელიც უნდა იყოს იმავდროულად მიმსგავსებული. ანუ ეს არის გზა, რომელიც ერთმანეთისაკენ მიდის და რომლის აი თავად ეს გზა არის სწორედ გზა მადლიერების. დიახ. მამარჩილო, აი თქვენ დასაწყისში საუბრობდით, რომ მადლიერება არის ადამიანისთვის სტიმული და ბიძგი პროგრესისკენ, რომ აი უკეთესი გახდეს. ასევე ფსიქოლოგები ამბობენ, რომ უმადურობა არის დეპრესიის დასაწყისი, შეიძლება ითქვას. უმადურობა იწვევს დეპრესიას, სტრესს და უამრავ ცუდ რამეს. თვითონ ფუძე სიტყვით მადლიერება, აი მადლთან არის კავშირში. როგორ უნდა მოვიპოვოთ, ანუ რას გვირჩევთ თქვენ როგორც სასულიერო პირი? დღევანდელ დღეს, როდესაც მაინც შესამჩნევი არის და თვალშისაცემი არის ადამიანთა უმადურობა, რისი ბრალია ეს და როგორ უნდა მოვიპოვოთ მადლიერება? რა არის ეცეთ არაფერი არ ხდება ერთმანეთის, ყველაფერი ერთმანეთს განაპირობებს, ერთმანეთზეა გადაბმული და ის სათნოებებიც თუ ვთქვათ, ცოდვებიც, რაღაც უნებებიც, რომლებიც ადამიანში შეიძლება არსებობდეს, ერთმანეთზე არიან გადაბმული. მე რომ თქვი მადლიერება ყველაფერ დანარჩენს კრავს და აერთიანებს მეთქი. არის რა ადამიანი მადლიერი, იგი იმავდროულად თავის თავში აგროვებს გონიერებას. ანუ რისი მადლიერია, მას ეს გააზრებული აქვს უკვე, ხომ? ანუ ის არის გონიერი პიროვნება. როცა იცის მან რა არის მისი მადლიერების წყარო, იგი იწყებს უკვე შრომის მოყვარეობას, რომ ამ რაღაცას მოუფრთხილდეს. იმიტომ რომ მას ეს რაღაცა უკვე უყვარს. რომ ისი მადლიერია და ეს შემდეგ იკინძება მძივივით ადამიანის ცხოვრება ერთი მეორეზე. როდესაც ადამიანი არის უმადური, იგი თავისთავად უკვე თავის თავს აყენებს იზოლაციაში, იმიჯნება ვიღაცეებს თუ რაღაცეებს და ჩაკეტილობა არასოდეს არ არის, რა თქმა უნდა, გამოსავალი, იმიტომ რომ სიტყვა მართლმადიდებლობაც ეს დალოცვილი, რაც ჩვენი საერთო სახელია, სიმართლის დიდებას ნიშნავს და არა ტყუილმადიდებლობას, ხომ? ამიტომაც ჩვენ ყველამ უნდა აღმოვაჩინოთ ხოლმე ჩვენს თავში ის თუ ვეძებთ რა სიმართლეს, იქ უკვე ადამიანი იწყებს მოღვაწეობას. სასופველიც ათა იძულების. პავლე მოციქული ამბობს, რომ ბევრი შრომობს, მაგრამ გვირგვინს შეიძლება ყველა ვერ იდგამს. ანუ ის რომ ვინ ხარ შენ, ვისი ნაწილი ხარ, რა გზასად გახარ, ადამიანი იწყებს საკუთარი ადგილის პოვნას ცხოვრებაში, როცა ადამიანს დაბალანსებულად აქვს ნაპოვნი თავისი ადგილი, რა არის ადგილის პოვნა, როცა იცი რა არის შენი და რა არის საზოგადო. როცა არ გერევა ერთმანეთში და რაღაც სხვისაზე არ აცხადებ პრეტენზიას, ამ პირიქით საკუთარი არა გაქვს გადამეტად დათმობილი, რის გამოც რაღაც ამცირებულ მდგომარეობაში ხარ. როცა ეს სწორი ბალანსი, ეს ჰარმონიული ურთიერთობა არის ადამიანის ცხოვრებაში ნაპოვნი, ესაც თქვათ ეს რადიოს რომ არეგულირებენ ხოლმე და სადღაც შუალედი რომ უნდა დაიჭირო ძველ რადიოებს რო ქონდათ ხოლმე, არა? აი ესე როცა ადამიანს დაჭერილი აქვს აი ეს შუალედი, სად იწყება მისი, სად მთავრდება მისი, სადაა საზოგადოებრივი, იმიტომ რომ საზოგადოებრივი ცუდი კი არ არის, რომ სხვისია. ის ჩვენი საერთოა, უბრალოდ არის რაღაც პასუხისგებლობა ხარისხობრივად განსხვავებული საკუთარი თავისადმი, ოჯახისადმი, მეზობლისადმი, ნათესავისადმი და როცა ეს ადამიანმა იცის რა სწორია და რა არასწორი და როცა ადამიანმა იცის რომ იგი სწორ ნაბიჯებს დგამს მიუხედავად იმისა რომ შეიძლება ბევრი პრობლემა შეხვდეს მას ამის გამო თავად მაცხოვარი ამბობდა რომ მე მომიძულეს და თქვენს მოგიძულებენო მაგრამ მაცხოვარს ის არ უთქვამს რომ არასწორი ნაბიჯების გამო მოგიძულებენ რაღაც დაგიპირისპირდებიან იმიტომ რომ ამხელთ უკეთო სოფლისაგანი ყოფილიყავით სოფელს ეყვარებოდით არ ხართ სოფლისაგანი მე გამოგირჩიეთ და ამიტომ თქვენს გძულობთ მამა არჩილ უმადურობის შემთხვევაში რა უარყოფითი შედეგები შეიძლება მივიღოთ. ჩვენ ვიცით ცნობილი მოსაზრება საეკლესიო წრეებში და ეკლესიურ თვალსაზრისით, რომ იუდასაც კი რომ შეეწირა მადლობა, ასე გვასწავლიან ხო წმინდა ამ საიდუმლო სფეროების შემდგომ მას ის არ დაემართებოდა, რაც დაემართა და იუდას რა დაემართა, ვიცით ყველა ჯვარიძიერი. აი უმადური როცა ადამიანი განსაკუთრებით ქრისტიანში, აი რა შეიძლება მივიღოთ ჩვენ ამით? უმადურობა არის ის
რა არის იცით მოდით ცოტა უფრო ადრიდან დავიწყოთ არა თუ იუდას არ დაემართებოდა რაც დაემართა ადამს და ევას. არამედ ადამ და ევას არ დაემართებოდა. საერთოდ იუდა არ გახდებოდა საჭირო, ასე საჭირო არც იყო. ხო, გულ ქრისტეს განკაცებას ვსაუბრობ. ხო, ღმერთის თავდადება აღარ იქნებოდა საჭირო ადამიანს და ევას რომ ცოდვის გამოსახსნელად. მადლობა ეთქვა უფლისათვის, რომ აი ყველანაირი დამსახურების გარეშე ჯილდოდ მივიღეთ ედემის ბაღში ყოფნა. და არ დაეწყოთ ვიღაცასთან საუბარი იმაზე, რაც ისედაც მისცა ღმერთმა. ანუ ისინი რომ მადლიერნი ყოფილიყვნენ, მათ რომ დაეფასებინათ ის რაც აქვთ. აი ერთი ესეთი ბოდიში მინდა მოვიხადო მაყურებელთან ებრაული წყევლაა რომელიც გაგვიგონია ხოლმე ყოველას ბავშვობაში არჩენი გესმოდესო და არც ხის ჯეროდესო რა აი რაღაც ეს მდგომარეობაა როცა ადამიანი ვერ ხვდები რისი ბატონ პატრონი ხარ როცა ადამიანი ვერ ხვდები რა არის ის რასაც უნდა მოუფრთხილდე და ვერ აფასებ ამას ფლანგა უბრალოდ ანიავებ და ეს ეხება არა მარტო ქონებას ცხოვრებას დროს ურთიერთობებს ემოციებს ჯანმრთელობას უამრავ რაღაცას რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ აი უამრავი ადამიანი შრომობს თავს იკლავს მე ძალიან მწყინს ხოლმე როცა ჩვენზე ხშირად ამბობენ რომ აი რაღაც არ უამრავ ქართულს ხედავ რომელიც ისე შრომობს რომ ალბათ ყველაზე აღიარებული ჩინელი იმის მე-10 ვერი შრომობს ან რომელიმე სხვა ერის წარმომადგენელი თუმცა ანაზღაურება არ აქვს შესაბამისი არა ანაზღაურებაზე არ მაქვს აბსოლუტურად აი მე ვხედავ ამას რომ უამრავი ადამიანი შრომობს რაღაცა ეს საოცარი თავდადებით და ვხედავ იმას რომ საკუთარ ნაშრომს ყოველ საღამოს მაგალითად აბარებს სათამაშო სახლებს. ანუ ეს არის უმადურობა ღვთის წინაშე, უმადურობა საკუთარი თავისაც, იმიტომ რომ საკუთარი თავისაც რაღაცა უნდა გაგიხარდეს. თუ ცოტა არ მოგეწონა რაღაცა რას მოუფრთხილდები არა. ამიტომაც ის ჯამრთელი სიყვარული, ჯამრთელი ცნობიერება, მადლიერი ჯამრთელი ცნობიერება თუ არ იქნა ადამიანში, რა თქმა უნდა, ეს დაემსგავსება, რაც არ უნდა აკეთოს ადამიანმა, აი ქართულ ზღაპრებში რომ არის საცერით წყლის ზიდვას. კი შრომობს, კი დარბის შრომობს, მაგრამ ნუ ძირი, მადლიერება ეს არის ის რაც ყველაფერს კრავს, ყველაფერს აერთებს, აცოცხლებს, სულს რაც უდგამს ყველაფერს, აი ეს არის მადლიერება და ამიტომ მამარჯილ, ჩვენ ვიცით წმინდა ივანე ოქროპერის ცნობილი სიტყვები რაღაც მართლა საოცარი ფორმულა მადლობა უფალს ყველაფრისათვის. არა მსუ ყველაფრისათვის ჩვენ ხშირად როცა ვთხოვთ უფალს წმინდანებს, რამაზე გვისრულდება, გვავიწდება მადლობა. და თუ არ გვისრულდება, იმაზე ხო ლაპარაკი არ არის. არა და ჩვენ ვიცით რომ აი წმინდანები ამბობენ რომ განსაცდელის გამოც კი უნდა მადლობდე უფალს და განსაცდელის კი არა შესრულებული თხოვნის გამო გვავიწდება ხოლმე. აი ეს რა მდგომარეობაა, როცა საერთოდ არ ვფიქრობთ შეგვისრულდა, დაგვეხმარა და მადლობას არ ვწეროთ, ხო? მადლობა და არ ესეც კი ძალიან სწორი მიდგომაც, ხო, რომ მადლობა იმისთვის მაგდა, რაც არ მაქვს, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით რომ ის რო არ გვაქვს, რამდენად შეიძლება კარგი იყოს რომ არ გვეძლევა. მე მინახავს უამრავი ადამიანი როგორც მოძღვარს, რომელიც მთელი გულით მადლობს ღმერთს იმისათვის, რომ რა კარგია რომ თავის დროზე რო აი ასეთ რაღაცას ვთხოვდი, ეს არ შემისრულდა. უამრავი ადამიანი მინახავს პირადად მე, რომლებიც აი მართლა მადლობლები არიან ღვთისა, რომ ღმერთო მადლობა რომ დამიფარე და მე რო რაღაცა მინდოდა ის ისე არ გამოვიდა. ანუ ეს არის უკვე მდგომარეობა, როცა ადამიანი განსაცდელის თუ რაღაცის შეუსრულებლების გამო გამოფხიზლდა და ახალი თვალით დაინახა რაღაცა მოვლენა. მაგრამ თავისთავად ის მდგომარეობა, რომელიც თქვენ აღწერეთ, რომ არ უსრულდება რაღაცა ადამიანს და საერთოდ დაავიწყდა თავისივე ნათხოვნია, ხომ ბევრჯერ გვინახავს. უთხოვია რაღაცა და მე თვითონაც არ გაახსენდა რომ რაღაც თხოვა. ანუ არ იყო როგორც ჩანს ეს სათხოვარი იმდენად მნიშვნელოვანი, რომ მეორედ ეთხოვა, მესამედ ეთხოვა, მეათედ ეთხოვა. უფალი კი სახარებაშიც გვასწავლის, ხო, ირექტეთ და განგեղოთ, მოუკლებლად ილოცვიდეთ, რომ ის რო ერთხელ რაღაცა ითხოვე, ეს ჯერ ერთი ღმერთმა უნდა დაინახოს როგორც მშობელმა, რომ შენ ეს რაღაცა ნამდვილად გჭირდება, შენ ეს რაღაცა ნამდვილად გაიაზრე არა. აი რამდენჯერ ყოფილა რომ ვიღაცა მოდის რაღაცა პრეტენზიით თქვათ, აი ვიღაცას ჩემი არ ესმის. ხომ აი ოჯახის წევრს არ ესმის, თანამშრომელს არ ესმის, რაღაც მოძღვარს არ ესმის. მამაო შენ არ გესმის ჩემი და აი როცა ეკითხები რომ აი შენ თუ გესმის ახლა რა ისიც ხოვნაც გინდა, შენ თვითონ ამიხსენი გეხვეწები აი ამითი რა გინდა გამოვიდეს, რას გინდა მივახციოთ და კი ბატონო მე დაგეთანხმები რომ ან მე არ მესმის ან ოჯახის წევრს არ ესმის, მე აღმოჩნდება რომ თვითონაც არის, აი რა გინდა ეს რაღაცა რომ გინდა ასე თავს არ ვიცი. უბრალოდ უნდა ეს ოქროს თევზები ახლა ნუ ძალიან ისეთი თემაა ახლა ბევრ შეიძლება გვინდოდეს მაგრამ რა არის ჩვენთვის უკეთესი ეს ცნობილი ქართული ზღაპრიდან რო გავიხსენოთ ამიტომაც თავისთავად უმადურობა ხდება ზუსტად
წინაპირობა აი ამ მდგომარეობისა, როცა ადამიანი ერთის მხრივ არ აფასებს რა სიცოცხლეს და არ უხარია სიცოცხლე და როცა რაღაცა გიხარია, აი მაგალითად სახლი მოწონს ადამიანს, აი დიასახლის მამას, რომელმაც ეს სახლი ააშენა ან შეიძინა რა. როგორ ხდება ხოლმე, ხო გინდა მე ამ სახლში რაღაცა აუ რა კარგი სახლია, რა კარგი ხედი აქვს, მოდი კარგი რაღაც ნათურები უყიდოთ, მოდი რაღაცა ლამაზი ავეჯი უყიდოთ, მოდი აქ უკეთესად რო გამოჩნდეს ეს აივანი, მოდი ესეც დავდგათ, მოდი აქ რაღაც კედელი გავხსნათ, ანუ ის რაც მოგწონს, იმას სულ რაღაცას ამატებ, სულ რაღაცას უკეთებ, სულ ხვეწ, სულ აუმჯობესებ. ამ დროს რა ხდება, როდესაც რაღაცა არ მოგწონს, ის რაღაცა არის მიგდებული, იმაზე გაქვს რაღაცა მიყუდებული, საერთოდ ის არ დაინახო, შორს იყო, ანუ ეს რა არის? უმადურობა, ეს არის დასაწყისი სიკვდილის. მორჩა გათავდა. მამარჩილო, უფლისადმი მადლიერება და ასევე მნიშვნელოვანია მოყვასისადმი მადლიერება. თუ მოყვასის მიმართ არ გაქვს ეს გრძნობა, მადლიერების გამოხატვის უნარი არ გაქვს, შეიძლება ვერც უფლის მიმართ იყო მადლიერი და ამ შემთხვევაში ოჯახის წევრებისადმი მადლიერებაზე მინდა გკითხოთ. აი ხშირად ჩვენ გვავიწყდება, რომ მშობლებს მადლობა გადავუხადოთ. რატომღაც ყოველთვის ვართ მოთხოვნის რეჟიმში და აი თუ რაღაც ვთქვათ ერთი ვერ შეგვისრულდა, აი ვავალდებულებთ შეიძლება მშობლებსაც, ოჯახის წევრებსაც, რომ აი მუდმივად ჩვენი რაღაცა პრეტენზიები თუ მოთხოვნები შეასრულონ და როდესაც ყველაფერი გვისრულდება, მადლობის თქმა გვავიწყდება, ანუ არ გამოვხატავთ მადლიერებას. აი ეს რა როგორ ახსნით ამას და რამდენად მნიშვნელოვანია რომ მშობლებს მადლობა ვუთხრათ. მადლობა ყველას და მართლა ყველაფრისთვის უნდა უთხრათ ივანე ოქროპირმა ეს სიტყვები, რომელიც კახამ გაიხსენა, სიკვდილის წინ თქვა. სიკვდილის წინ თქვა და თქვათანაც როდის გადასახლებაში რომ წაიყვანეს და გზაზე აღწერილია მისი ეს მგზავრობა გადასახლებისკენ ვირთხებთან ერთად ამყოფებდნენ და უმძიმეს პირობებში, ანუ ამ პირობებმა შეიწირა ისედაც მისი სუსტი ჯანმრთელობა და სიკვდილის წინ ამ მდგომარეობაში კაცი, რომელიც იყო ხელა კონსტანტინოპოლის პირველი იერარქი, გზაში გარდაიცვალა და ღვთისწყალობით დიდხანს საქართველოს იყო მისი საკრძალი სახელდობრ კომანი, სადაც ასევე წმინდა ვასილისკოც არის თავის დროს დაკრძალული. ანუ რატო ვამბობ ამას? კაცმა ამ პირობებში მოახერხა რომ ღმერთისთვის მადლობა შეეწირა. ბოლო-ბოლო დასვენებისთვის, ბოლო-ბოლო ის რომ აი ღმერთო დამთავრდა ეს ყველაფერი, რასაც კიდე როდემდე გაუძლებდი მე არ ვიცი. ამიტომაც რა თვალით უყურებს, რა კუთხით უყურებს ადამიანი ყველაფერს, ეს ამაზეა დამოკიდებული, ხო? ჩვენ შეიძლება ერთი ადამიანი ამაყობს მაგალითად, რომ კატას მაგალითად არ მიცა საშუალება რომ თევზი ამოეყვანა აკვარიუმიდან და ამაყობს რომ კარგია. აი არ შევაჭამე, მაგრამ ხო მეორე კუთხით ხო კატა დაიჩაგრა რა, ასე რომ უყუროთ ჩვენ ამ ყველაფერს, ყოველთვის ვიღაცა მართალი, ვიღაცა მტყუანი იქნება. ამიტომ უნდა არსებობდეს საერთო შეფასების აი ეს დადებითი კრიტერიუმი. მხოლოდ დადებითი შეიძლება იყოს შეფასების საფუძველი და ეს რას ნიშნავს? ის რომ ჩვენ მშობელს უწმინდეს ცხო გვარიგებს, მიდი თავი დაალოცინებ მშობელს. როგორ დაალოცინებ თავს ეს დალოცვილი, თუ რაღაცა არ გიხარია მისგან რა. მაგრამ მაინც უნდა ვეცადოთ, თუნდაც ნაწყენები ვიყოთ რაღაც მომენტში, რომ ამითი შევიგდეთ, ერთმანეთს მოვეხვიოთ, ერთმანეთს სითბო გავუზიაროთ. ისედაც ამ დაძაბულ წუთის ოფელში გავიხსენოთ ის რისი დაკარგვაც არ შეიძლება რა. რაღაც არ შევიბოჭოთ ზედმეტი რაღაცეებით, ერთმანეთს მეტი დრო დავუთმოთ. ესეც მადლიერების გამოხატულებაა. ესეც მადლიერებაა, როცა შეგიძლია ადამიანი მოიკითხო, როცა ადამიანი შეიძლება არ შეგიძლია გადაუხადო ფინანსურად თუ მორალურად თუ ჯანმრთელობით. აი ვერასოდეს ვერ გადაუხადო შეიძლება ადამიანს რაღაცა რაც მან გაგიკეთა, მაგრამ ის რომ თქვათ დაივიწყო საერთოდ დალოცვაში არ მოიხსენიო, ის რომ არასოდეს რაღაცა კარგი არ უსურვო, ის რომ დამალო მისი სიკეთე, არა ეს უკვე უმადურობა იქნება და ნუ თუ მადლიერების ხელა ძალა არ შეგვწევს რომ რაღაცით ეს საქმე თუ აქციოთ, ყოველ შემთხვევაში უმადურობაში მაინც არ უნდა გადავიჭრეთ და სიტყვას რამ ხელა ძალა აქვს, სიტყვით გამოხატული მადლიერება უნდა დავიცვათ რაღაცა შუალედი და მით უმეტეს ღმერთმა იცის, თუ მოვინდომებთ თვითით რომ ესეც მოგეცემა, ჩვენ თუ გვინდა რომ ვიღაცასთან ვალში არ ვიყოთ და რაღაცა კარგი გავაკეთოთ, ერთ დღეს აუცილებლად ესეც მოგეცემა ღვთისაგან, რომ შეიძლება 10 იმდენი სიკეთით დაუბრუნოთ ადამიანს ის რაც მან გაგვიკეთა. არ არის აუცილებელი ეს იმ წუთას. მამარჯლე კიდევ ერთი საკითხი. ღმერთმა იცის კარგად ვისაც უნდა გაჩნდეს. ჩვენ ახლა გავხდით საქართველოში, ესე იგი აქ უნდა ვიყოთ, რო ყოფილიყავით გასაჩენი მოზამბიკაში ან აფრიკაში, იგავჩდებოდით, ხო? განსაკუთრებით ვართ იმ ქვეყნის შვილები, გაგოჩინა ხოლმე, სადაც არ გვიწევს ფიქრი და ბრძოლა იმის, რომ აღირჩიოთ ქრისტიანობა. აღარ ვაფრთხილებ იმ სიწმინდეებზე, რაც აქ არის. ძალიან ხშირად მოგვისმენია ესეთი რაღაც დამოკიდებულება, რომ ერთხელ გავხდით და ისიც საქართველოში ჩემი ბედი რა ვთქვი რომ ამ ქვეყანაში ვცხოვრობ და ასე შემდეგ. ასე ჩვენ ვართ უმადური იმის, რომ ვართ ქართველები და ვართ საქართველოს მკვიდრები და უმადური ვართ ჩვენი ქვეყნის. პირდაპირ კავშირში ეს
ვერთთანამოდურობაში ალბათ. შეიძლება ასეც ითქვას, მაგრამ სხვა ბევრ უმადურობასაც გულისხმობს ჩემი აზრით. ეს კი ბატონო, ადამიანია, დავარქვათ ასე, არსად არ არის სამოთხე, არსად არ არის ჯოჯოხეთი, ხოლო ჩვენ გულშია, ჩვენ ვიქნით, ჩვენში უნდა აღმოვაჩინოთ ეს ყველაფერი. ალბათ ასეთ ადამიანს უნდა გამოვაცდებინო ის შრომა, როდესაც 10-დან 9 ვისთანაც მე ურთიერთობა მაქვს, ემიგრანტი, აი თავბეცი წყევლის ხოლმე სამწუხაროდ ღმერთმა დალოცოს მე თქვენი ეთერის საშუალებით მინდა თითოეულ მათგანს დიდი მოკითხვა და დიდი მოფერება და დიდი სითბო გადავცე და დიდი მადლობა გადავცე მათ იმისთვის, რასაც საკუთარი ოჯახებისთვის აკეთებენ, იმიტომ რომ რა ტკივილის ფასად, რა თავდადების ფასად უჯდებათ მათ ეს ყველაფერი, ეს ერთი ღმერთმა იცის და მათ იციან და შეიძლება 1-2 ადამიანმა როგორ ზრუნავენ ისინი ოჯახებზე, აი 80 წელს გადაცილებული ადამიანები ვიცი, რომლებიც წასულები არიან და შრომობენ საკუთარი დანატოვარი მარტოხელა შვილიშვილებისთვის და ასე ინვალიდი შვილებისთვის და საოცრებებს აკეთებენ ჩვენი ხალხი, ჩვენი დედები და მამები და ღმერთმა აკურთხოს და მშვიდობით დააბრუნოს ისინი. ამიტომაც ასეთ ადამიანებს ალბათ მიეცემათ საშუალება, რომ გამოცადონ ერთ დღეს რა არის უსამშობლოდ ყოფნა, რა არის სტუმრად ყოფნა და მიუსაფრად ყოფნა და თუ ჩვენი ერის ისტორია არ გვახსოვს და არ ვიცით რითი მოვედით და როგორ ვარსებობთ, გავიხსენოთ უამრავი სხვა ხალხის ისტორია, რომლებმაც 1000 წლეულები შეალიეს იმას, რომ ქვეყანა შეექმნათ და რა ტანჯვა გამოიარეს. ებრაელების საქვეყნოდ ცნობილი ისტორია, ჩვენი მეზობელი სომხები, რომლებსაც 1000 წელიწადზე მეტხანს სახელმწიფოებრიობა ჰქონიათ, ბერძნები, რომლებმაც მხოლოდ მე-20 საუკუნეში შექმნეს თავიანთი სახელმწიფო, ქურთები, რომლებიც აგერ 45 მილიონამდე არიან და ანუ 10-ჯერ ჩვენზე მეტნი არიან მინიმუმ და როგორ იბრძვიან ამ წუთასაც აი ტელევიზორში ხედავთ სირიაში, ერაყში, რომ სახელმწიფო ქონდეთ და რა ტკივილის და რა მსხვერპლის ფასად უჯდებათ მათ დღემდე მონატყიდიან. მათ რომ საკუთარი სახელმწიფო გააჩნდეთ და ამ დროს ჩვენ გვაქვს ეს სახელმწიფო, ეს ქვეყანა, ეს ტრადიცია, ეს კულტურა, ეს არ არის მხოლოდ სივრცე, ეს არის ურთიერთობების წესი, ეს უამრავი რამ რაც უნდა ვიცოდეთ, რაც უბრალოდ არ ვიცით და ახლა შეიძლება ცნობილი იგავარაკისა არ იყოს ადამიანს კონდეს მაიმუნი და სათვალე ხო გვახსოვს არა აქვს ეს სათვალე, მაგრამ არ იცის რომ ცხვირზე უნდა დაიმაგროს და ხან კუძზე აქვს და ხან ყურზე აქვს, ამიტომაც თუ ჩვენ არ ვიცით რისი პატრონები ვართ, მაშინ ალბათ აღარც გაემტყუნება ამ ადამიანს და ის უბრალოდ არის უცოდინარი იმ მდგომარეობიდან პატრონი ტყეში ეძებდა პანტას. კი ბატონო, რომ სხვაგან მიდის რაღაცის საძებნელად. ჩვენი ალბათ საერთო მოვალეობაა რომ შევქნათ ის გარემო, სადაც უბრალოდ სიტყვით კი არ ვასწავლით ვიღაცას რაღაც, არამედ ყველა იგრძნობს, რომ ეს არის მისი სამშობლო, ეს არის მისი სახლი და მხოლოდ თითისქნევით და რაღაც დარიგებით მთლიანობაში ეს პრობლემა ვერ მოგვარდება, თუმცა ცოდნა აუცილებელია. რითიც დავიწყეთ იმით დავასრულოთ პატრიარქის ქადაგებით, აი ახამ გაიხსენა 10 კეთროვანის ეპიზოდი სახარებიდან, სადაც უფალი ეუბნება ერთ განკურნებულს, რომ დანარჩენი 9 სად არიანო, აი პატრიარქმა რამდენიმე კვირის წინ ქადაგებისას სასულიერო პირებს მიმართა, რომ მათ მადლობის თქმა არ დაავიწყდეთ. ბუნებრივია ეს ალბათ არ ეხება მხოლოდ სასულიერო პირებს და მთელ ერს გვეხება, რომ დაუფიქრდეთ, რამდენად მადლიერები ვართ ჩვენი პატრიარქის და აი 42 წლიანი 8 წლის რაც მან გასწია ჩვენი ქვეყნისთვის და ეკლესიისთვის. აი რამდენად მნიშვნელოვანია რომ ამაზე ჩვენც დავფიქრდეთ. და აი იგივე კონტექსტში მეც მინდა ეს კითხვა დამისვა, როცა ჩვენ პატრიარქის მიმართ უმოდურები ვართ თუ არა ღმერთის მიმართ უმოდურები, რომ ღმერთის მიერ ნაკურთხი და მართლა უნდა იყოს ეს რომ დაინახე 42 წელი პატრიარქის სახელსაც უკავშირდება, წარმოუდგენელი ღვთისხელის გარეშე იყოს. ნუ შეუძლებელია ალბათ წარმოუდგენელია, ხო? როცა ჩვენ ესე დროს ახლა ამ ადამიანს მადლობა ღმერთს არ აყვალა და მცირე ნაწილი, მაგრამ შეიძლება ჩვენ ხურთხევის არ შესრულებები და შეიძლება არ ვართ მისი მადლიერები, ვართ თუ არა ღმერთის უმადურები. ღვთისადმი უმადურობა და ადამიანისადმი უმადურობა არის ურთიერთგანმსაზღვრელი და ურთიერთგანმაპირობებელი რამეები. თუ ჩვენ არ ვაფასებთ ადამიანს, არ ვაფასებთ ღმერთს, თუ ჩვენ არ ვაფასებთ ღმერთს, არ ვაფასებთ ადამიანს. ამიტომაც ეს კითხვა თავის თავს წევს პასუხს. რა თქმა უნდა. მამა ამ შემთხვევაში წყემსთავარი, ამ შემთხვევაში კი არა, ჩვენ მე მგონი დავიბადეთ მის ეპოქაში საერთოდ. მე-20 და 21 საუკუნის მიჯნაზე ყავს პიროვნება, რომელიც არის ნამდვილად კაცი, რომლისგანაც ყველაფერი კარგი შეიძლება ისწავლო.
მოთმინება, პატრიოტიზმი, განათლებულობა, სისუფთავე, მადლიერება. მადლიერება უამრავი ადამიანისადმი, საერთოდ დავიწყებული ადამიანებისადმი, მტრებისადმი მადლიერება. პირდაპირ შეგვიძლია ვთქვა, მტრებისადმი მადლიერება, როდესაც გაუხსენებია ვიღაცისგან რა ისწავლა და რა შეიძინა და ამ მტრობის გამო ვთქვათ, უფრო მეტად როგორ გაძლიერდა, რომ რაღაც გაეკეთებინა, ვთქვათ და უფრო მეტად როგორ ღმერთის წყალობა როგორ იგრძნო და ასე შემდეგ. ასე რომ რა არის ეცით არის რაღაც შემთხვევა, სადაც აი სიტყვებს ვეღარ პოულობ უკვე იმდენად და ნონსენსია ერთგვარად, რაღა უნდა თქვა ამ შემთხვევაში. ეს არის პიროვნება, რომელმაც ბოლო-ბოლო დღემდე მოგვიყვანა. დღეს რომ ჩვენ აქვს ხედავთ, ესაა მისი დამსახურება, ეს ტელევიზია არის მისი უშუალო მეცადინეობით დაარსებული და ღმერთმა კიდევ ბევრი კარგი პროექტი განახორციელებინოს მას და მადლობა მას ყველა იმ ადამიანს, ვინც მისი თანამსახურია წლების განმავლობაში და მხარში უდგას ამ საქვეყნო და საქრისტიანო პროექტების, ასე ვთქვათ, განხორციელებაში და ღმერთმა არაშოდეს არ მოშალოს კეთილმსახურება მის ნაშრომ და ნაღვაწილერის ეკლესიაში. დიდი მადლობა მამა მართალ შეგასწენებ, თუმცა მადლიერების მნიშვნელობაზე გვესაუბრებოდა და საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი დეკანოზი არჩილ ხაჭიძე. 9 საათია, ერთად მოვისმინოთ 7 გზის ლოცვა და დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში დაგველოდეთ. ამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აცდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალემე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანემე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მეუწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე, მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა,
არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთის არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმა არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლის სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვაგრძელებთ გადაცემას. მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდით და გვიყურებთ. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ბრიტანელი ქართველობის მარჯორი უორდროპის 150 წლის იუბილეისადმი მიძღვნილი კონფერენცია გაიმართა. კონფერენციის ფარგლებში ასევე გაიმართა პრეზენტაცია მარჯორი უორდროპის აქამდე უცნობი ნაშრომისა ინგლისურ-ქართული ლექსიკონისა. თემაზე სასაუბროდ სტუდიაში მოვიწვიეთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექსიკოგრაფიის ცენტრის სამეცნიერო ხელმძღვანელი პროფესორი თინათინ მარგალიტაძე. მოგესალმებით ქალბატონი თინათინ, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. დილა მშვიდობისა, მადლობთ რომ მომიწვიეთ. სამ თემაზე საუბრს დავიწყოთ, რადგან ლიტერატურაზე უნდა ვისარგებლოთ, უნდა ვისარგებლოთ შემთხვევით გუშინ იყო ქართველი პოეზიის დედოფლის ანა კალანდაძის დაბადებიდან 95 წლის დავი, გუშინ ჩვენ ეთერში ვერ ვიყავით, ამიტომ დღეს მინდა აღვნიშნოთ და ჩვენ საზოგადოებას და ქალბატონ ანას ეცერ საქართველოში მივუწევ ეს დღე. ახლა კი განმოგდეთ საუბარი. განმოგდეთ საუბარი. ქალბატონი თინათინ, საინტერესო არის კონფერენცია, როგორ ჩატარდა, როგორ ჩაიარა 11 დეკემბერს მოწყო კონფერენცია და ცენტრალური მომენტი იყო სწორედ წიგნის წარდგენა, რომლის შესახებაც მე უკვე ვთქვი. აი, ვინ მონაწილეობდა საინტერესოა და რამდენად მასშტაბური იყო? კონფერენცია დაიგეგმა სწორედ 150 წლის იუბილესთან დაკავშირებით. ეს წელი მარჯორი უორდროპის წლად გამოცხადდა და ძალიან ბევრი ღონისძიება ჩატარდა როგორც ბრიტანეთში, ასევე საქართველოში. ძალიან საინტერესო წიგნებიც გამოიცა, გარდა ჩვენი წიგნისა, თვითონ მარჯორის თარგმანი გამოიცა თავიდან, რაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი საჩუქარია ჩვენი საზოგადოებისათვის და არა მხოლოდ ჩვენი საზოგადოებისათვის. მე ვთქვი კონფერენციაზე ბოლოს, როდესაც დასრულდა კონფერენცია, რომ მარჯორი უორდროპი უნდა გავიხსენოთ არა მხოლოდ მისთვის, არამედ ჩვენთვისაც. ეს ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავიხსენოთ ადამიანი, რომელსაც ასე უყვარდა ჩვენი ქვეყანა, ასე უყვარდა ჩვენი ენა, ჩვენი ლიტერატურა, კულტურა, ამდენი იღვაწა ამისათვის და ჩვენ მისგან უნდა ავიღოთ მაგალითი, როგორ დავაფასოთ საკუთარი ქვეყანა, საკუთარი კულტურა, ლიტერატურა, ენა და აი ამის დასტური იყო იქ შეკრებილი საზოგადოება. ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა, იყვნენ სკოლის მოსწავლეები, იყვნენ სტუდენტები, ჩვენი კოლეგები ინგლისური ფილოლოგიის სფეროდან და ძალიან კარგი საზოგადოება შეიკრიბა. ჩვენ წარვადგინეთ მე და ჩემმა კოლეგამ, ქალბატონმა მარიკა ოძელმა, ჩვენ წარვადგინეთ ეს წიგნი, რომელზეც ვიმუშავეთ
თითქმის 4 წელი ჩვენ სტუდენტებთან ერთად ქალბატონმა მანანა გელაშვილმა წაიკითხა ძალიან საინტერესო მოხსენება, მან ავთანდილის ანდერძი შეადარა 3 თარგმანში, მარჯერი უორდროპის თარგმანში, ვენერა ურუშაძის თარგმანში და ლინკოფინის თარგმანში. ძალიან საინტერესო მოხსენება ჰქონდა. ჩვენმა სტუდენტებმა წარმოადგინეს აი ამ ლექსიკონის სიტყვანის ანალიზი და მისი მიმართება ვეფხისტყაოსანთან. ქალბატონმა ინესა მერაბიშვილმა წაიკითხა საინტერესო მოხსენება, მან მას თხოვეს წინა სიტყვაობა, აი ამ ახალი გამოცემისათვის, მარჯერის თარგმანის ახალი გამოცემისათვის, მან დაწერა წინა სიტყვაობა მარჯერის ზღაპარი. ამის შესახებ ესაუბრა საზოგადოებას. ქალბატონმა მანანა რუსიაშვილმა, ჩვენმა კოლეგამ ძალიან საინტერესო მასალა გააცნო საზოგადოებას მარჯერი უორდროპის წერილების სახით. მართლა სული შემძვრელია, იცით როგორ განიცდიდა იგი იმ ტრაგედიას, რაც საქართველოში ტრიალებდა, როგორ იბრძოდა საქართველოს დამოუკიდებლობისათვის, ეკლესიის ავტოკეფალიისათვის, საოცრად უყვარდა მართლა ჩვენი ქვეყანა და მართლა სული შემძვრელი იყო ამ წერილების კიდევ ერთხელ გაცნობა და ნახვა და ბოლოს დააგვირგვინა ქალბატონმა მარიკა ოძელმა, რომელმაც უამბო დამსწრე საზოგადოებას, როგორ სწავლობდნენ ქართულს მარჯერი და ოლივერი სახარებით და მარი ბროსეს ქართული ენის თვითმასწავლებლით. ესე იგი მარჯერი უორდროპის მოღვაწეობა, ანუ ის რომ ვეფხისტყაოსნის მთარგმნელი არის და როგორი გულშემატკივარი და პატრიოტი იყო საქართველოს, ეს ცნობილია, თუმცა მისი ლექსიკოგრაფიული საქმიანობა არ იყო მაინც და მაინც ცნობილი. ხო, აი რა არის იცით? საინტერესოა, როგორ მიაკულიეთ ამ ნაშრომს და სად? იცით 1998 წელს აი ჩემმა კოლეგამ და ამ პროექტის თანაავტორმა მარიკა ოძელმა გამოსცა წიგნი, ის დიდხანს მუშაობდა ქართულ-ინგლისური ლიტერატურული ურთიერთობების თემაზე, 2 დისერტაცია დაიცვა, მუშაობდა უორდროპების ფონდში, ოქსფორდში, ბოდლის ბიბლიოთეკაში და იქ მან აღმოაჩინა ეს ლექსიკონი და როგორც ჩანს თავის დროზე მიაქცია ამას ყურადღება და ჩათვალა რომ საინტერესო იყო. თუმცა ეს ლექსიკონი ცალკე არ არსებობს, ის არის ინტეგრირებული ინგლისური ენის განმარტებით ლექსიკონში. და ესე იგი საოცარია ყველა ეს ლექსიკონი იყო სპეციალურად მისთვის აკინძული 600 გვერდიან ლექსიკონს ყველა გვერდს აქვს ჩართული ესეთი цаრიელი ფურცელი რომელზეც იგი ინგლისური სიტყვების შესატყვის ქართულ შესატყვისებს წერდა და ესე ნელ-ნელა ავსებდა ლექსიკონს. ეს მარიკამ აღმოაჩინა და ეს ამბავი, ასე ვთქვათ, მის წიგნში იყო ამდენი წელი. ბოლოს მაინც მოვახერხეთ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მხარდაჭერით მოვახერხეთ და სამეცნიერო მივლინებით 2014 წელს გავემგზავრეთ ოქსფორდში და აი იქ ეს მასალები გადავიღეთ მთელი ეს ლექსიკონი 600 გვერდიანი ლექსიკონი და ჩამოვიტანეთ. ხა მარჯერის ლექსიკონი თავისთავად დაუმთავრებელია ის 1000 სიტყვაზე ცოტა მეტ შეიცავს. ქართულ-ინგლისურის გაკეთების მცდელობაც ქონია, დაახლოებით 200-მდე სიტყვა აქვს ქართულ-ინგლისური ლექსიკონი. გაკეთების მცდელობა ქონდა ქართულ-ინგლისური ლექსიკონის შედგენისაც და მერე მიატოვა ეს საქმე, მაგრამ საინტერესო არის ის, რომ ლექსიკონზე მუშაობა დაუწყია ვეფხისტყაოსნის თარგმნის პარალელურად. 1891 წელი არის ის თარიღი, რომელიც ითვლება, რომ მან ვეფხისტყაოსნის თარგმნა დაიწყო. ოლივერისადმი მიწერილ წერილში, ძმისადმი მიწერილ წერილში 91 წლის 29 დეკემბერს წერს ძმას, რომ ჩვენები სოფელში წავიდნენ და არავინ აღარ მიშლის ახლა ხელსო თარგმნიო ვეფხისტყაოსანსო რუსთველის ვეფხისტყაოსანსო და უკვე 1 წლის შემდეგ კიდევ ერთ წერილში ოლივერისადმი ისინი ძალიან ხშირად წერდნენ ერთმან წერილებს თითქმის ყოველდღე პირველად ახსენებს ინგლისურ ქართულ ლექსიკონს და ამბობს, რომ აი მე ხა უკვე 510 სიტყვა მაქვს ჩემს ლექსიკონში. და უმეტესობა ამ სიტყვებში არის სწორედ ვეფხისტყაოსნის სიტყვები. ხო, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაინტერესებდა რა იყო ეს ლექსიკონი და მართლა ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბა. ძალიან საინტერესო აღმოჩნდა ეს სამუშაო. იმ თვალსაზრისითაც იყო საინტერესო, რომ სტუდენტები იყვნენ ჩართული ამ გაციფრების პროცესში. საკმაოდ რთული იყო სხვათა შორის ეს გაციფრების პროცესიც, იმიტომ რომ ინგლისური სიტყვა ხშირ შემთხვევაში უკვე მოძველებული მნიშვნელობით არის, ანუ უნდა დაგედგინა რა მნიშვნელობით არის ინგლისური სიტყვა, ნახმარი რომელ ქართულ სიტყვას მიემართება. საკმაოდ რთული პროცესი იყო, მაგრამ დღეს ეს ლექსიკონი უკვე გაციფრებულია. ჩვენი ლექსიკოგრაფიის სამაგისტრო პროგრამის 3 თაობის სტუდენტების, ასე ვთქვათ, ჩართულობით და მონაწილეობით და წელს ჩვენ უკვე ამ გაციფრებული ლექსიკონის სიტყვას ვსწავლობდით აი ჩვენი სამაგისტრო პროგრამის სტუდენტებთან ერთად. რა თქმა უნდა 80% რომ აღმოჩნდა ვეფხისტყაოსნის ლექსიკა, ეს არის სრულიად ბუნებრივი.
მაგრამ თვითონ აი ლექსიკის ანალიზმა გამოავლინა ძალიან საინტერესო რამ. გამოავლინა ის თუ როგორ საოცრად გრძნობს სრულიად ახალგაზრდა მარჯერი ვორდროპი ქართულ სიტყვას, როგორ სიღრმისეულად წვდება. როცა ლექსიკონში უყურებ ამას, იცით, აი ინგლისური სიტყვა და მისი ქართული შესატყვისი, ხო? ხა ეს ქართული სიტყვაც ხშირ შემთხვევაში მოძველებული სიტყვა ან აღარ იხმარება უკვე თანამედროვე ენაში, ან თუ იხმარება, ვთქვათ, არა იმ მნიშვნელობით, რა მნიშვნელობითაც ლექსიკონშია შეტანილი. ამიტომ ჩვენ განმარტებებს ვურთავდით ასეთ შემთხვევებს, როდესაც ქართული სიტყვა ან აღარ იხმარება თანამედროვე ქართულში, ვურთავდით განმარტებებს და აი ამ განმარტებებს რო უყურებ ინგლისურ განმარტებას და ქართულ განმარტებას, მართლა საოცარია 22 წლის გოგონა, სრულიად ახალგაზრდა ქალი, როგორ გრძნობს ესე სიღრმისეულად ქართულ სიტყვას, როგორი სიფაქიზით არჩევს და როგორი სიზუსტით უბრალოდ არჩევს აი ამ ქართული სიტყვების ინგლისურ შესატყვისებს. და აი ამ მუშაობამ ჩვენ კიდევ ერთხელ დაგვანახა რა იცით რომ აი სწორედ ამ სიტყვის წვდომის უნარმა, სიღრმისეული წვდომის უნარმა შეაქმნევინა მას სრულიად უნიკალური თარგმანი. ეს ქალბატონი მანნა გელაშვილის მოხსენებაშიც კარგად გამოჩნდა, როდესაც მან ავთან დილის ანდერძის სამი თარგმანი შეადარა ერთმანეთზე ძალიან საინტერესო ლიტერატურული ანალიზი წარმოგვიდგინა. აი სწორედ სიტყვის წვდომის ეს საოცარი სიღრმე იყო ის ალბათ რამაც მასე შეაძლებინა და რა არის იცით ის ხომ მაშინ სრულიად ახალგაზრდა იყო 20 წლის ასაკში დაიწყო ქართული ენის სწავლა და 22 წლის იყო როდესაც ვეფხისტყაოსნის თარგმნას მოკიდა ხელი და თურმე ინგლისურ-ქართული ლექსიკონის შექმნაც განუზრახავს. ჩვენ წიგნში ვსვამთ კითხვას ბოლოს, რამდენად სერიოზული იყო მისი ჩანაფიქრი და მასშტაბური. ჩვენმა მუშაობამ მიგვიყვანა იმ დასკვნამდე, რომ მართალია ლექსიკონი დაუმთავრებელია, მაგრამ მას ჰქონდა დიდი ინგლისურ-ქართული ლექსიკონის შექმნა ჩაფიქრებული. ამას გვაფიქრებინებს ის, რომ აი სწორედ ეს ჩეიმბერსის ეტიმოლოგიური 600 გვერდიანი ლექსიკონი ჰქონდა საფუძვლად აღებული, რომელიც სპეციალურად მისთვის იყო, როგორც მოგახსენეთ, აკინძული და ყველა გვერდს ეს ცარიელი ფურცელი ჰქონდა ჩართული, სადაც იგი ქართულ ეკვივალენტებს წერდა. და გარდა ამისა, მან თვითონ უწოდა თავის ლექსიკონს, სამნაშრომს თვითონ უწოდა ლექსიკონი, English Georgian Dictionary. აი ესე წერია აი ჩემბერსის ეტიმოლოგიური ლექსიკონის სატიტულო გვერდზე. ჩვენ ოქსფორდში ბოდლის ბიბლიოთეკაში ბევრი ესეთ ბლოკნოტები ვნახეთ, სადაც მას ესე ვთქვათ ინგლისურ-ქართული სიტყვარები ჰქონდა შედგენილი, როგორც ჩანს, როდესაც ქართულ ნაწარმოებს კითხულობდა, პატარა მას ადგენდა თავისთვის გლოსარიუმს აკეთებდა, მაგრამ არც ერთი ასეთი გლოსარიუმისთვის მას ლექსიკონი არ უწოდებია. ამიტომ თავისთავად ის ფაქტი, რომ თვითონ უწოდა ლექსიკონი და აი ამ ხელა ლექსიკონი აიღო საფუძვლად, მისი შექმნის საფუძვლად, მეტყველებს იმაზე, რომ მას ჰქონდა ასეთი ჩანაფიქრი. რატომ არ დაამთავრა? საინტერესო. რატომ არ დაამთავრა? იცით, ახლა მე ლექსიკოგრაფი ვარ და ჩემთვის სრულიად გასაგებია, რატომ არ დაამთავრა მარჯერი ეს ლექსიკონი. ჩვენ შევისწავლეთ რა, იცით, კიდევ შევისწავლეთ, თქვათ, აი ინგლისური ეკვივალენტი ლექსიკონში, რამდენად შეესატყვისებოდა თარგმანში გამოყენებულ ინგლისურ ეკვივალენტს. დაახლოებით 60% აქვს გამოყენებული თარგმანში. 40% შემთხვევაში სხვა უფრო კარგ კონტექსტუალურ ეკვივალენტს არჩევს თარგმანში. და იმ 60% შემთხვევაში, ახლა როცა ქართული სიტყვა სხვადასხვა კონტექსტში გვხვდება ვეფხისტყაოსანში, შეიძლება ორ ადგილას ჰქონდეს სალექსიკონო ეკვივალენტი გამოყენებული და სხვა შემთხვევაში სხვა ინგლისურ უფრო კარგ ან სინონიმური სიტყვით ანაცვლებს ან მსგავსი სიტყვით. რაც რა თქმა უნდა მთარგმნელის დიდ ოსტატობაზე მეტყველებს. როგორც ჩანს, მან ძალიან მალე დაინახა ის დიდი სხვაობა, რაც არსებობს მთარგმნელობით საქმიანობასა და ლექსიკოგრაფიულ საქმიანობას შორის, იმიტომ რომ ერთი ინგლისური სიტყვა ხშირად ბევრ ქართულ ეკვივალენტს მოითხოვს იმისათვის, რომ ის კარგად გადათარგმნო ქართულად და პირუკუ ქართულ სიტყვას ბევრი ინგლისური ეკვივალენტი ჭირდება შესატყვისი. ამიტომ ის როგორც ჩანს შეეჩეხა იმ პრობლემას, რასაც შემდეგი თაობის ლექსიკოგრაფები ეკვივალენტობის პრობლემას უწოდებენ და ამაზე არაერთ სამეცნიერო ნაშრომს გამოაქვეყნებენ და როგორც გონიერმა ადამიანმა იფიქრა, რომ ჯობდა გაეგრძელებინა ის, რაც უფრო კარგად გამოსდიოდა თარგმანი და მიხვდა, რომ ამ ორ საქმეს ერთად უბრალოდ ვერ გააკეთებდა, ეს ორი იმდენად ერთმანეთისაგან განსხვავებული საქმე იყო. თუმცა დარჩა მნიშვნელოვანი ნაშრომი, რომელიც უკვე კომენტარებით და გაციფრებული ესე ვთქვათ, დარჩა ნაშრომი, რომელიც წარმოაჩენს მისი, ასე ვთქვათ, მოღვაწეობის უცნობ ფურცელს, რომელიც წარმოაჩენს, რომ მას ესეც უნდოდა რომ გაეკეთებინა, ანუ ლექსიკონიც უნდოდა რომ გაეკეთებინა და ასე ვთქვათ, ამ ლექსიკონით, როგორც ქართველოლოგები ამბობენ, უცხოელი ქართველოლოგები გაეხსნა კარი ქართული ენის ძალიან დიდ სიმდიდრესა და იმ საგანძურზე, რომელიც ქართულ
ენაშია დაუნჯებული. დაუმთავრებელი დარჩა ეს ნაწარმოები, მაგრამ ის გვიჩვენებს სწორედ იმ დიდ ნიჩს, რაც ამ ადამიანს ჰქონდა ქართული ენისადმი, იმ საოცარ ალღოს, რაც მას ჰქონდა ქართული ენისადმი და რაც მთავარია ქართული სიტყვის არსში წვდომი საოცარ უნარს წარმოაჩენს. საინტერესო კონკრეტული ფაქტები თუ არსებობს ან თუ გვაქვს ინფორმაცია, რამ შეაყვარა ვინ ეს საქართველოს ქართული ენა, რამ დააინტერესა ეს საქართველოს თვითონ იმ პერიოდში, ახლა მარტივია ინტერნეტი და სოციალური ქსელი დაკავშირება. იმ დროს, როცა ასეთი გულშემატკივარი იყო, რა იყო განმაპირობებელი? ოლივერი, მისი ძმა. ეს ცნობილია, რომ ოლივერი ჩამოვიდა საქართველოში, უფროსი იყო მარჯერიზე. და საერთოდ დაძმას ჰქონდა ძალიან თბილი ურთიერთობა, მათ საოცარი ურთიერთობა ჰქონდათ და აი ეტყობა ამ დიდმა სიყვარულმა ძმისადმი განაპირობა ის, რომ აი ეს დიდი ინტერესი, რაც ძმამ გამოხატა საქართველოს მიმართ და ის ნაწარმოები, რომელიც მან უძღვნა საქართველოს, ოლივერმა დაწერა წიგნი, რომელსაც ჰქვია The Kingdom of Georgia, საქართველოს სამეფო. ნუ მე არის ის გაგრძელება ღვინის, ქალების და სიმღერის თუ არ ვცდები აღარ მახსოვს ახლა ზუსტად სამეფო და აი ამ წიგნმა აღუძრა როგორც ჩანს მას ძალიან დიდი ინტერესი და მოუნდა ძალიან თვითონაც რომ დაეწყო ქართული ენის შესწავლა. საერთოდ როგორც ჩანს ენებისადმი ჰქონდა მიდრეკილება, იმიტომ რომ გარდა მშობლიური ინგლისური ენისა, როდესაც მან ქართული შესწავლა დაიწყო, მან კიდევ უკვე 4 ენა იცოდა. მან იცოდა გერმანული, ფრანგული, იტალიური, რუსული, შემდეგ შეისწავლა ქართული და სიცოცხლის ბოლო წლები რუმინეთში გაატარა, სადაც ოლივერი დიპლომატიური მისიით იყო მივლინებული და იგი ყველგან მიდიოდა, სადაც მისი ძმა იყო და მასთან ერთად ცხოვრობდა. იქ როგორც ჩანს რუმინული ენაც შეუსწავლია, ასე რომ როგორც ჩანს ენების მიმართაც ჰქონდა ესეთი მიდრეკილება, მაგრამ აი ეს მისი წერილები კიდევ მეტყველებს, რომ მას საქართველოს მიმართ კი მაინც სულ სხვანაირი დამოკიდებულება ჰქონდა და შემდეგ, როდესაც ენის შესწავლა დაიწყო სახარებით მარი ბროსეს ქართული ენის თვითმასწავლებლით, შემდეგ გადაწყვიტა, რომ ეთარგმნა ქართული ლიტერატურა და ვეფხისტყაოსანს შეეჭიდა, როგორ შეიძლება ვეფხისტყაოსანს თარგმნიდა და არ გიყვარდეს საქართველო. ეს ხო საოცარი ნაწარმოებია, საოცარი საგანძურია და ამაში ესე რომ ჩაღრმავდება ადამიანი, ის რა თქმა უნდა უკვე სხვანაირი პატრიოტი ხდება ამ ქვეყნის და ქაბატონ თინეთი, მასალა როგორც აღნიშნეთ, დაცული იყო ოქსფორდების ვორდროპების ფონდში და საინტერესოა წიგნით თუ აპირებთ რომ გააგზავნოს და უკვე ეს არის ორენოვანი წიგნი, როგორც უკვე აღნიშნეთ. ინგლისურ ქართულ ენაზე გავაკეთეთ ეს წიგნი და ძალიან მალე დაიდებს ეს წიგნი ბინას ვორდროპების ფონდში. ძალიან საინტერესოა. საინტერესოა ასევე ის სტუდენტები და მოსწავლეები, რომლებიც მონაწილეობენ კონკურსში და ჩვენ ამ კონკურსების შესახებ წინა შეხვედრისას ვისაუბრეთ. ლექსიკოგრაფიის ცენტრი მე მაყურებელს შევახსენებ, ატარებს 2 კონკურსს სახელწოდებით შექმენი შენი ტერმინი და დააბრუნე შენი ენა, შენი სიტყვა ენაში. აი ძალიან საინტერესო იქნებოდა მათთვისაც ეს კონფერენცია. საინტერესოა თუ ქონდათ მათ შესაძლებლობა რომ დასწრებოდნენ ამ წიგნის წარდგენას. კი, სწორედ აი ამ კონკურსის ფარგლებში ყველა სკოლა და ყველა ვინც დარეგისტრირდა, იქ სტუდენტებიც არიან დარეგისტრირებული, მოვიწვიეთ და იყვნენ ისინი იყვნენ მოსულები, ასე რომ ეს ერთი კონკურსი უკვე ამუშავდა. ახალი წლის მერე ჩვენ გვექნება შეხვედრა ამ კონკურსანტებთან, ლექცია და ამის შემდეგ უკვე ისინი დაიწყებენ თავისი სიტყვის ძიებას, რომელიც ენაში უნდა დავაბრუნოთ. ხოლო ეხლა ამ პარასკევს 20 დეკემბერს ჩვენ გვექნება პირველი შეხვედრა და შექმენი შენი ტერმინი აი ამ კონკურსის მონაწილეებთან და გვექნება ესეთი პირველი სამუშაო შეხვედრა. თქვენ ასევე მუშაობთ სლენგების ლექსიკონზეც, რომელზეც მომავალში შეგვიძლია რომ ვისაუბროთ. ცალკე სასაუბრო თემად დავიწყოთ. ხო, აი ეს სლენგის ლექსიკონიც ასევე სტუდენტებმა შეადგინეს, ჩვენთან სტუმრად იმყოფება მთელი სემესტრი იყო ნიუ-ჯერსის უნივერსიტეტის პროფესორი დონა ფარინა. ისიც ლექსიკოგრაფია ძალიან ნიჭიერი ლინგვისტია და მან შეადგენინა სწორედ ჩვენ სტუდენტებს პირველი ქართულ-ინგლისური სლენგის ლექსიკონი. ეს პროექტი დაიწყო და ყოველ წელს სტუდენტებთან ერთად გაგრძელდება, შევსება, ასე ვთქვათ, მისი. და აი პირველი ბუკლეტი იბეჭდება ახლა და 20-ში გვექნება პრეზენტაცია. დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ. შევახსენებ მაყურებელს, სტუდიაში საუბრობდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექსიკოგრაფიის ცენტრის სამეცნიერო ხელმძღვანელი პროფესორი თინათი მარგალიტაძე. სულ რამდენიმე წუთში უკვე მომდევნო სტუმრით და თემით დაგიბრუნდები, დაგვეკვდით.
მიედინება ცხოვრება ნაკადულივით ჩქარა. ჩვენ კი ბუნება გვანიჭებს ამ ცხოვრებისთვის ძალას, რომ გვიხაროდეს ბავშვივით, ვიყოთ ჯანმრთელად, ლაღად. გვქონდეს ოჯახში სითბო და სიყვარული მარად. მაიონეზის ლობოდა, ცოცხალი საკვები. გრძელდება ჩვენი გადაცემა ძალიან საინტერესო თემით. მე ვფიქრობ, რელიგიური ტურიზმი და მისი მნიშვნელობა საქართველოში და საქართველოსთვის. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარი გახლავთ საქართველოს საპატრიარქოს რელიგიური ტურიზმის დეპარტამენტის თანამშრომელი და ტურების ხელმძღვანელი მარიამ გოგიშვილი. დილმოშობლების მარიამ. დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. რამდენიმე წელია რაც შენ მუშაობ ამ დეპარტამენტის საპატრიარქოში, არაერთი ტურის ჯგუფის ხელმძღვანელობა მოგიწია და ფაქტობრივად ის მნიშვნელოვანი ადგილები იერუსალიმი, საბერძნეთი ხელმძღვანელი ჯგუფის ხელმძღვანელი. თავდაპირველად გითხარი, რამდენად არის დაინტერესებული ჩვენი საზოგადოება, რამდენად ჩართულია ამ ტურებში და ასევე შენც გეცოდინება ინფორმაცია, ვიდან ამ დეპარტამენტში მუშაობ, რამდენად ინტერესდებიან საქართველოსი უცხო ქვეყნის პილიგრიმები. მოგესალმებით ილამშვიდობისა. დაინტერესება ძალიან დიდია, უფრო მეტი დაინტერესება არის მრევლისგან. მორწმუნე ადამიანს ახლა საპატრიარქოდან უფრო უნდა მას წამოვიდეს და მოილოცოს ის წმინდა ადგილები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პირველ რიგში ჩვენი უწმინდესის ლოცვა კურთხევით ხდება, ხო? მეუფესაბას ხელმძღვანელობით დეპარტამენტის თავმჯდომარე მეუფესაბა და მისი ხელმძღვანელობით ყოველი დეტალი მეუფესაბასთან შეთანხმებით ხდება და ლოცვა კურთხევით. არის ხოლმე შემთხვევა მეუფეც რომ მობრძანდებოდა ამ ჯგუფს განსაკუთრებით უმართლეს. რა თქმა უნდა, ეს დიდი ბედნიერებაა ჯგუფისთვის, როცა მეუფესაბა ახლავს ტურში და ამ ჯგუფს და ყველაზე ბედნიერი არის ეს ყოველი მასთან გატარებული წუთები. თვითონ მეუფეც ისეთია, ჩართულია ხოლმე მაგალითად ჩარშან საბერძნეთში ვიყავით ერთად და ის როგორც ახლა მეუფე ეპისკოპოსი წამოსულია და მე ამ ჯგუფის ორგანიზატორი ხელმძღვანელობ. მე იქ ისე ვიყავი მეუფე აგვარებდა ყველაფერს აბა ვინც გამოვა საუზმეზე თავის დროზე ვინსად მოილოცოს ყველაფერს მეუფე აგვარებს ისეთი ადამიანია თვითონ და და საინტერესოა პრივილეგია შეიძლება ცუდი სიტყვა, მაგრამ რა კონტექსტში გულისხმობ, როცა ჩადიხართ სადმე კონკრეტულ ადგილას, მონასტერი იქნება, წმინდა ადგილი იქნება და მათიცია რომ თქვენ საპატრიარქო ჯგუფი ხართ, მათგან თუ არის განსაკუთრებული დამოკიდებულება? ყოველთვის არის საქართველოს საპატრიარქოს როცა იგებენ ჯერტი ყოველთვის წინასწარ არიან გაფრთხილებული და შეთანხმებულია ყველაფერი თავისთავად საპატრიარქოდან. თან ყოველ სადაც არ უნდა ვიყოთ ყველა ქვეყანაში ძალიან უყვართ ჩვენი პატრიარქი. როგორც კი გაიგებენ რომ ჩვენ საქართველოდან ვართ, ის უწმინდესი სიყვარულით ყველგან გვიღებენ კარს და სიყვარულით
გვიღებენ. მარიამ, ბუნებრივია არის რამდენიმე წელია ეს არის იერუსალიმი, როგორც აღდგომა, შობა, ასევე არის ხოლმე ამაღლება, გერგობა, ასევე საერთოდ იტალია და თუ დაემატა ახალი მიმართულებები, როგორც ვიცი, ახლა დეკემბერში არის ათონის პირველი შემთხვევა, როცა ათონზე მიყავთ მომლოცველები, ხო? დიახ, ეხლა ჩვენ ეს დავამატეთ. იცით როგორ გავაკეთეთ? მინიმუმ 5 ადამიანი უნდა იყოს, მაქსიმუმ 10 რო ჯგუფი შედგეს ათონის მთაზე. და ეს ვინაიდან ესეთი მცირედი 10 ადამიანი, მხოლოდ მამაკაცები და მცირედი 10-ის უკვე ფიზიკურად ვერ მიიღებს მონასტრები. ამიტომ ესე გადავწყვიტეთ ჩვენ და ჩვენი მუზენეთრეველი არის საქართველოში ესეთი ტურისტული კომპანია, რომ ყოველ თვე გავაკეთოთ. თვეში ერთხელ აუცილებლად. ზოგჯერ თვეში ორჯერ. ხო, ნუ ალბათ ჯგუფის შეკრებიდან გამომდინარე. ეხლა მაგალითად 2 დეკემბრიდან ცხრის ჩათვლით იყვნენ 10 ადამიანი იყო, ვინც მოილოცეს და ისეთი კმაყოფილები ჩამოვიდნენ, რომ იმათი კმაყოფილებით უკვე დავგეგმეთ, რომ საშობაო ტურიც იყოს. კადრები გვაქვს. ჩვენ გვაქვს კადრები სხვადასხვა ტურისტული მოგზაურობის, მე მინდა ურჩიო ყველას, ვით ათონზე ნამყოფი არ არის მამაკაცებს, ქალბატონებს სამწუხაროდ ეს ბედნიერება ვერ ხდება წილად, რომ აუცილებლად თუ აქვს საშუალება რომ წავიდნენ, მე თვითონ ძალიან ხელსაყრელი ფასია საუბარი, იმიტომ რომ ესეთი სიამონება, ესეთი სულიერი ბედნიერება ალბათ შეიძლება ვერსად ვერ ნახოთ, რაც არის ათონი. ცალკე სამყარო აბსოლუტურად. რამდენი დღიანი ტურია, მარიამ? არის 7 დღიანი. ანუ მერვე დღეს მოფრინა. ყოველ დღეს სხვადასხვა მონასტერი და სხვადასხვა სიწმინდეები. როგორ რატომ და მოგმართონ ისევ ყველა მონასტერი ეს ტური? აი, კარგია, როცა ჯგუფურად მიდიხარ, აი 10 ადამიანი როდესაც მიდიხართ, იმიტომ ჩვენ აქედან უკვე ქართველ ხელმძღვანელს გიდს მიყვება აუცილებლად ტურს ეს გიდი, შემდეგ უკვე იქ რა თქმა უნდა როგორც აღნიშნეთ წინასწარ გაფრთხილებულები არიან რომ საპატრიარქოდან მოდიან ჯგუფები წინასწარ უკვე ყოველი წირვა ყველა დაგეგმილი არის მოილოცავენ სხვადასხვა მონასტრებს ეს არის პირველ რიგში ჩვენთვის ყველა საყვარელი ივერონი და ასე შევატობეთი და ასე შემდეგ და აი განსხვავებულად იღებენ ამაპაისის კელია რა თქმა უნდა ეს სტარეცებს როგორ ესე ხო სტარეცებთან აქვს შეხვედრა და რაც საოცრებაა ნამდვილად დიდი ბედნიერება და ესეც ყოველივე იქ ყოველი საათი ყოველი წუთი როდესაც გაქვს უკვე გათვლილი და ორგანიზებული სხვანაირად დადიხარ აი რაღაც მარტო რო ხარ წასული როგორც ალბათ სხვა ქვეყანაში ხო არიცი როგორ საათი ისედაც მეორე პრობლემაც არის ვინაიდან ძალიან დიდია დაინტერესება ათონისთვის და ეხლა ბუნებრივია ყველა მონასტერს არის აქ საშუალება როცა არის დაუგეგმავად იქ ხანდახან შეიძლება ჩახვიდე და ფიზიკურად ვერ მიგიღონ ვერ დაგიტოვონ და ათონისთვის და იქ არ არის ტრანსპორტი და გადაადგილება შეიძლება უბრალოდ ტყეში დარჩი ღამე და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩავარდე და არ მიგიღონ უბრალოდ და როცა დაგეგმილია გაცილებით მარტივია მაგრამ ალბათ უკვე დაიწყო ასევე საბუთების მიღება და მსურველების მიღება საშობაო ტურზე იერუსალიმში დიახ, დაიწყო და უკვე თითქმის შეგროვილია ჯგუფი უკვე. აღდგომას და შობას ინტერესი დიდია. როდის მიდიხართ, ანუ როდის მიდის ჯგუფი? შობას იქ შეხვდებით ბუნებრივია, მაგრამ 6 იანვრიდან 12 იანვრის ჩათვლით საშობაო ტური გვაქვს ესეთი წმინდა მიწაზე, რომ იქ შეხვდეთ შობას. ალბათ სასულიერო პირებიც იქნებიან, ხო, ამ ჯგუფში? როგორც ყოველთვის ტრადიციულად. რომლებიც პარაკლისი წირვა, ქართულ წირვებს აყენებთ, რა დიდი ბედნიერებაა. წირვების გარდა იქ დღეში 5-6 ადგილას მივდივართ ყველგან გვაქვს იმის საშუალება რომ პარაკლისი გადავიხადოთ ზეთი გცხოს მამა ახსარება ჩააბაროს აქიდა წამოსულა მომლოცველმა ვინმეს ნათლობა უნდა ჯურისწერა უნდა ყოველი ამის შესაძლებელია საშუალება არის წმინდა მიწაზე ამ კუთხით არ შეიძლება არ აღნიშნოთ დედა ევგენიას დიდი წვლილი რომელიც არის ქართული სახლის წინამძღვარი რომელიც შეშრომობს და ისე diskurs ხოლმე რომ აი დიდი ბედნიერება რომ წმინდა მეტაზე ქართული წერვები აღესრულება ხოლმე დამოუკიდებელი ქართული წერვები დედაოს დიდი ესე ავტორიტეტი და რაღაცა იქ მოღვაწეობით. ძალიან დიდ ღვაწლში არიან დედა ევგენია და დედა სალომე ძალიან დიდ ღვაწლში არიან და ეს მათი ღვაწლი დიდად არ ჩანს და რაც გული მწყდება ხოლმე მე ამაზე. ძალიან ბევრს აკეთებენ საქართველოსთვის ძალიან ბევრს. მარიამ, რამდენჯერ იგეგმება წლის განმავლობაში იერუსალიმის ტური? ნუ აღდგომას ვიცით, შობას, კიდევ ამაღლებას, ფერიცვალებას და გიორგობას.
მაგრამ ალბათ დამოკიდებულია მსურველებზე. მსურველებზე დამოკიდებული არის ეს სხვა დღეები, ეს შობა, აღდგომა, ამაღლება ყოველთვის არის ხოლმე, ყოველთვის. ალბათ ისიც არის აღსანიშნავი, ოღონდ ამით ბოროტად არავინ მინდა ისარგებლოს ამის შემთხვევაც არის, რომ ისევ საპატრიარქოს ავტორიტეტით თითქმის არასდროს არ ყოფილა პრობლემა შესვლაზე, როცა ის ახლავე კიდე ერთხელ თქვა რომ ნუ ისარგებლოს ბოროტად და ვინც ამით ისარგებლებს უბრალოდ შეძლებს საქართველოს ეკლესიას უკეთებს უცვლი დარჩება, იმიტომ რომ შესაძლოა მოძღვარს ატყუებენ რეკომენდაცია საჭირო და მოდი ვთქვათ მართლაც შეიძლება თუ იერუსალიმის ჯგუფზე საჭირო რა არის საბუთებისთვის აუცილებელი რომ თქვენ ჯგუფში მიიღოთ. ჩვენც გავამკაცრეთ. ხო, ძალიან სწორია, იმიტომ სხვა შენი სტატუსი გამახსენდა ერთ-ერთი მოისმინე მე მგონი ტრანსპორტში რომ საუბრობდნენ ადამიანები ერთი გოგო ყოფილაო მარიამიო საპატრიარქოშიო ჯგუფებს ხელმძღვანელობს და პრობლემა არავის ექმნება საზღვარზე გადასვლის. მათი გეგმა იყო ესეთი რომ და მოსულიყვნენ ჩვენამდე რომ მათ ჰქონდათ სხვა განზრახვა. გამკაცრებაში აღმოჩნდი. გამკაცრება უკვე ჩვენც ვეღარ ყველა ადამიანს უარს ვეუბნებით თუ მას ის არ მუშაობს სახელმწიფო სამსახურში არ აქვს ყოველთვიური შემოსავალი ბანკში შეიძლება მოძღვარი ხო და რეკომენდაცია აქვს. დიახ. იმიტომ რომ ჯერ იცით როგორი რაღაცა ხდება აქ შეიძლება მე ვინმეს დავთანხმდე მაგრამ იქ შეექმნა საფრთხე. და ამიტომ მე თუ აქ ხედავ იმ ადამიანს რომელსაც შეექმნება ეს საფრთხე აქ ვეუბნები უარს რომ უგარისკავენ და წამოგვიყვნენ. ჯგუფსაც ექმნება შესაბამისად პრობლემა. და საქართველოს საპატრიარქოს ეს მინდა ერთხელ კიდე აღნიშნო რომ ვინმემ რომ ისარგებლოს და ერთი ადამიანიც დარჩეს. ჩვენ ისეთი პირობით გვიშვებს სასაზღვრო პოლიცია რომ ერთი ადამიანიც არ უნდა დარჩეს. ასეთი შემთხვევა არ ყოფილა აქ. ეხლა მადლობა ღმერთ ბოლო პერიოდი არ ყოფილა თორემ მე დღეს აქ არ ვიჯდებოდი. მარიამ და ასევე აღნიშნოთ გარდა იერუსალიმის ტურებისა ასევე საბერძნეთის ტური რამდენიმე წელია ეს არის კერკირა სპიდოტრინი პუნქტელი წმინდა ნიკოლოზი და ძალიან ისეთი არაჩვეულებრივი ტური გვაქვს არაჩვეულებრივი თქვენც იყავით ბატონო კახაბერ ერთ-ერთ ტურზე ახლა იერუსალიმშიც იყო მე მგონი იერუსალიმშიც იყო და მომავალშიც თანამშრომლობას გეგმავთ ალბათ აღდგომოთ ბატონ კახასთან ერთად და ძალიან კარგი ტური არის ძალიან ყოველთვის ჩავდივართ 2 ნოემბერს და რატო ნოემბერს რომ ნოემბრის პირველი კვირა არის ყოველთვის დღესასწაული წმინდა სპირიტონის და არის ძალიან მასშტაბური და ისეთი საზეიმო წირვა მიდის ლიტონიობა შემდეგ გადავდივართ მეორე მღვდელმთავართან წმინდა ნიკოლოსთან სულერძმებთან ორ მღვდელმთავართან გემით თუ შესაძლებელია წირვა თუ წირვა არა პარაკლისი და ამის შემდეგ უკვე სხვადასხვა ქალაქში საბერძნეთის სხვადასხვა ადგილებში და საოცარი ტურია არაჩვეულებრივი იტალიაც იყო ამდენჯერმე ეს იტალიის ტურებიც აი იგივე ეს ტურები რაზეა დამოკიდებული მარიამ თქვენ გაგ დაუშვათ რაღაც წელიწადში გრაფიკი ტურების თუ არის დამოკიდებული მსურველებზე რომ დაუშვათ შესაძლოა მოვიდეს ჯგუფი და გითხრათ რომ აი ჩვენ გვინდა ეს ადგილი ეს ქვეყანა მოვულოცოთ თუ არის დიდი ჯგუფი შეიძლება რომ დაგეგმოთ მოსავალს რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს გრაფიკულით და არის თქვენ როგორც ბრძანეთ აი ესეთი რომ შეიძლება მოვიდეს და ჩვენ ვართ ჩვენ გვინდა ახლობლები ვართ თქვა 15-20 კაცი 10 კაცი გვინდა მხოლოდ ჩვენ გვინდა და არ გვინდა თქვა სხვა ადამიანებს შეუერთდეთ რა თქმა უნდა მათაც და თუ არის შიდა ტურები საქართველოს ფარგლებში ან იგივე ტაუკლარჯეთი ამ შემთხვევაში თქვენი დეპარტამენტი ასეთ ტურებსაც თუ ემსახურება ტაუკლარჯეთი კაბადოკი აუცილებლად ესევე არის შიდა აი რომ თქვენ თავიდან ვებრძანეთ დასაწყისში რომ რამდენად ჩამოდიან ხო ინტერესდებიან ძალიან დიდი დოზით ინტერესდებოდნენ რუსები კი რაც ფრენები შეწყდა მას შემდეგ ცოტა პრობლემა იქნება ალბათ საერთოდ არც ერთი არ ჩამოსულა იმიტომ რომ ქონდათ მათ დაგეგმილი და გამიუქმეს ხო ნუ თუმცა სხვა ქვეყნებიდან თქვათ მეზობელი ქვეყნებიდან შეიძლება ეხლა ველოდებით კვიპროსიდან სადღაც ალბათ 40-50 ადამიანს ველოდებით ასევე საბერძნეთიდან თუმცა ეს მიმართულებაც მუშაობს ფაქტია. რა თქმა უნდა, სრულად აი ისევ და ისევ აღნიშნავ რომ როგორც ჩვენ საპატრიარქოს უზრუნველყოფთ ყველა ადამიანს სრულყოფილად მოილოცოს ის წმინდა მიწა, ესევე უზრუნველყოფთ ყველა ადამიანი, ვინც ჩამოვა საქართველოში სრულყოფილად ნახოს საქართველო და მოილოცოს ყველა წმინდა ადგილი, რაც ჩვენ გვაქვს, ყველა ტაძარი. ეს მე მინდა აღნიშნო, როცა ნებისმიერ მომლოცველობას ტურისტულ მოგზაურობას ეხება, რა თქმა უნდა, რაჯერ როცა გაქვს საშუალება წახვიდე და ნახო მაგრამ ხშირად გვემართება რომ ჩვენი არ გვაქვს ნანახი და მივიდივარ და ჩვენს ქვეყანაში იმდენი სიწმინდა ადგილია სანახავად
რომ შეიძლება თლები დაგჭირდეს. ამიტომ ჩვენიც ვნახოთ აი, სასურველია. ჩვენ როდესაც ბრუნდებით ჩვენ იერუსალიმი და ყოველთვის გეგმავთ, მე აუცილებლად რომ ის წმინდა ადგილები მოვიღოთ. მარიამ, რომ დავაზუსტოთ, ანუ უცხოელებისთვის არის შიდა ტურები, ანუ საქართველოს მასშტაბით და ქართველებისთვის არ გაქვთ. ასეთი. როგორ არა? კი, ანუ ქართველებსაც შეუძლიათ რა რომ თქმა უნდა. მათთან ერთად მოილოცონ ჩვენი სიწმინდე. და შევახსენოთ მაყურებლებს, სად შეიძლება მომართვა, როგორ და რა ფორმით ხდება დაუშვათ სურვილის შემთხვევაში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით ნებისმიერ დროს შეუძლია მობრძანდეს საქართველოს საპატრიარქოში. იქ ეწყვია სადღაც ტურიზმის დეპარტამენტი. ტურიზმის დეპარტამენტი მარიამი იკითხონ და ალბათ სასტაბიუროში საჭირო აქვს გამოწვა. პასპორტი. საბუთები უნდა იქონია. წესრიგში ბუნებრივია ათონის ტურსაც ეხება ეს ყველაფერი, ხო? ბუნებრივია ნებისმიერს. ნებისმიერს ეხება. ათონის ტური ეხლა დგება, ხო? როდის არის უახლოესი? როდის არის უახლოესი? საშობაო 3 იანვრიდან 10 იანვრის ჩათვლით და ეს ათონის ტური არის ძალიან ხელმისაწვდომია ეხლა როგორ თქვა უხეშად არ გამომივიდეს ადამიანებს ამის საშუალებაც არ აქვს, მაგრამ ნახეთ ტურის ღირებულება არის 300 евро. და ჩვენ დანარჩენი დამოკიდებული ვართ ბილეთებზე. ქუთაისის სალონი. ეხლა დეკემბერში რო იყვნენ ღირდა 50 евро ბილეთი. ანუ ამ 300 ევროს ემატება ეს ბილეთის პული, 300 ევროს პლუს ბილეთი. და ამ 300 ევროში შედის სასტუმრო ორი ღამე, რომელიც უწევთ ქუთაისიდან იგუმენიცაზე. საიდანაც უნორი პოლში არის საიდანაც შემდეგ. და მე იქ ხელმძღვანელი მიყვებათ აქიდან ქართულენოვანი თვითონ მონასტრებში გაუწევს ეს ექსკურსიას სხვადასხვა მონასტერში უწევთ ღამის გათენება შეიძლება ისეც იყოს დასაშვები რომ ივერონის მონასტერშიც მოუწიოთ ღამის გათენება და არ ვყავთ ხოლმე ქართველების დატოვება მაგრამ გუმართლებს ხოლმე და გვიტოვებენ მათ თიშობელი მასპინძელს რა თქმა უნდა როგორც იერუსალიმში არის მაცხოვარი იესო ქრისტე ჩვენი მასპინძელი ათონზეა დედა ღვთისმშობელი თქვენი მასპინძელი დიდი მადლობა მარიამ რაიმეს დამატება ხომ არ გინდათ და დავასრულოთ საუბარი აი დამატება ვიტყოდი იმას რომ ვისაც ჩვენი სურვილია ესეთი რომ ვისაც აქვს სურვილი მათ რომ მოილოცონ სრულყოფილად წმინდა მიწა იერუსალიმია საბერძნეთია თუ ასე შემდეგ დია მომართონ საქართველოს საპატრიარქოს იმიტომ რომ ეს პირველ რიგში არის ჩვენი უწმინდესის ლოცვა-კურთხევით მეუფე საბას ლოცვა-კურთხევით და მერწმუნეთ რომ ძალიან კმაყოფილები დაბრუნდებით დიდი მადლობა. დიდი მადლობა. შევახსენოთ მაყურებელს სტუდიაში საუბრობდა საქართველოს საპატრიარქოს ტურიზმის დეპარტამენტის წარმომადგენელი, სამომლოცველო ჯგუფების ხელმძღვანელი მარიამ გოგიშვილი. რამდენიმე წუთში კი უკვე მომდევნო სტუმრით დაგიბრუნდებით, ასე რომ დაგველოდეთ. მიედინება ცხოვრება ნაკადულივით ჩქარა. ჩვენ კი ბუნება გვანიჭებს ამ ცხოვრებისთვის ძალას, რომ გვიხაროდეს ბავშვივით, ვიყოთ ჯანმრთელად, ლაღად. გვქონდეს ოჯახში სითბო და სიყვარული მარად. მაიონეზის ლობოდა, ცოცხალი საკვები.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდით და გვიყურებთ. წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს, შემოგვიერთდა ეთნომუსიკოლოგი ქალბატონი მაია გელაშვილი. მოგესალმებით ქალბატონი მაია. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მაყურებელს მინდა ვუთხრა, რომ ქალბატონმა მაიამ გაამოსცა ახალი წიგნი სახელწოდებით შუქიფე, რომელიც წარდგენილი არის იაკობ გოგებაშვილის საბავშვო პრემიაზე და სხვა შორის დღეს გაიმართება დაჯილდოება. მე გამარჯვებას გისურვებთ. საინტერესო არის რა ნომინაციებშიაც წარდგენილი რომ გითხრათ და ამასთანავე რაზე მოგვითხრობს ზღაპარი შუქიფე. ეს არის 6-დან 12 წლამდე ასაკობრივი ჯგუფის პროზაულ ნომინაციაში წარდგენილი ჩემი ზღაპარი. და არის ეთნოგრაფიული და მითოლოგიური სიუჟეტებით თუ გმირებით დატვირთული ეს ზღაპარი. მინდა გითხრათ, რომ პროფესიით ეთნომუსიკოლოგი ვარ, ამიტომ რამდენადაც სიმღერა არ იყო განყენებული ყოფასთან და მასთან ერთად მოიაზრებოდა, ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ხალხის ეთნოგრაფიის შესწავლა. სწავლობდით კიდევაც და ინტერესის წილი ჩემი მუსიკასა და ეთნოგრაფიას შორის იყო თანაბარი. ამიტომ ძალიან მინდოდა, რომ ბავშვებსაც ეს ცოდნოდათ. როდესაც მუშაობდი პირველ წიგნზე, ისიც ასეთივე ჟანრის წიგნია. რამდენი ეთნოგრაფიული წიგნის გადმოვიღე, ეს იყოს დამტვერილი, ბიბლიოთეკაში ბევრი ფურცელი გაუჭრელი და მაშინ გამიჩნდა ეს განცდა იმისი, რომ აი ეს ყველაფერი უნდა მივიდეს ბავშვებამდე და რაღაც ფორმა უნდა მოიძებნოს იმისთვის, რომ ბავშვისთვის ეს იყოს საინტერესო და აი ეს ზღაპრის სარჩულში შევფუთე, ასე ვთქვათ. ხა რაც შეეხება შუქიფეს, შუქიფე არის გოგონა, რომელიც იბადება მანათობელი თმით. ის არის დაბადებიდანვე ღვთისმრჩეული, რადგან აი ამ ნიშნით იბადება. ვიცით, რომ გამორჩეულები რაღაც კონკრეტულად რაღაცა გამორჩეული ნიშნით იბადებიან. და რაც შეეხება ერის რჩეულობას, ამას ზღაპრის მსვლელობაში ვიგებთ, რომ სამი ბრძენი შუქიფეს მამას ეუბნება, რომ ეს არსებობს ლეგენდა მანათობელთმიან გოგონაზე, რომელსაც უნდა იხსნას ერი ბოროტებისაგან და აი სწორედ ეს მანათობელთმიანი გოგონა არის შუქიფე. შუქიფე აფრქვევს სინათლეს და მასთან ერთად სიკეთეს და ყველა ადამიანი მის ირგვლივ ხდება კეთილი. ეს არ არის თქვენი პირველი წიგნი საბავშვო? არ არის პირველი წიგნი. მოგვიანებით გითხავთ მეორე წიგნზეც. აი რა მოლოდინი გაქვთ დღევანდელ დაჯილდოებასთან დაკავშირებით? ალბათ სასიამოვნო რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაფერი, ნახოთ. ძალიან შთამბეჭდავი ილუსტრაციებია წიგნში და გაფორმება. ვის ეკუთვნის? ეს ეკუთვნის ქეთევან ციციგურს, მხატვარი გახლავთ ქეთევანი, რომელიც ასევე გახლავთ ჩემ პირველი წიგნის მხატვარიც. ძალიან მოუხდა, რადგანაც აი შუქიფეს სიკეთის, სინაზის, სიკეთის ყველაფერი კარგის მატარებელი ქალის ხელი ეტყობა, მაინც მხატვარი ქალი რომ არის და ზუსტად აი ეს სინაზე სიფაქიზე დასდევს ამ ზღაპარს. რას ფიქრობთ თქვენ, რამდენად მნიშვნელოვანია ბავშვისთვის, მოზარდისთვის ზღაპრები, კეთილ ზღაპრებზე მოგსაუბრებთ, ზოგი ისეთია რომ ტერს დააოს და აი რომ ბავშვი კითხულობთ ან ზღაპარს და საერთოდ რა არის თქვენი შეფასებით, თქვენი დაკვირვებით ზღაპრის ფუნქცია და მისია შეიძლება ითქვას მოზარდისთვის? ზოგადად წიგნს აქვს ძალიან დიდი მისია და იდეას და მით უმეტეს ბავშვისთვის ზღაპარს. მინდა გითხრათ, რომ ეს ზღაპარი არის მესიჯი, ასე ვთქვათ, გზავნილი ობოლი ბავშვებისთვის, რადგან როგორც კი იბადება შუქიფე, მას იკარგება სადღაც მისი დედა და ეძებს მეფე, მას 4-ვე მხარეს მთელი დედამიწის, მაგრამ ვერსად ვერ პოულობს და აი სწორედ შუქიფეა, რომელსაც ნატვრა მხოლოდ ის აქვს, რომ დედას ერთხელ მაინც ჩაეხუტოს და გადაეუბნება, რომ თუ კი შენ გულით რამეს მოინდომებ, ის აუცილებლად შეგისრულდება და აი ეს სურვილი შუქიფეს უსრულდება, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ძალისხმევით. რაღაცა მსხვერპლის გაღებით და ამას აღწევს და აი ეს ჩემი გზავნილიც ის არის, რომ თუ კი რამეს გულით ისურვებ, ის აუცილებლად შეგისრულდება. სხვა შორის იშვიათად რომ ზღაპარი თავებად იყოს კიდე დაყოფილი, თქვენ შემთხვევაში, ანუ ამ წიგნის შემთხვევაში ასე არის, რამდენიმე თავი არის გამოყოფილი. და თითოეული ალბათ სხვადასხვა გზავნილს იცით როგორ არის აი შუქიფეს ამ გზაზე უხდება სხვადასხვა
ქვეყანაში მოგზაურობა და ამ ქვეყანაში ყოველთვის ეჯახება ბოროტ ძალას და იქვე ჩდებიან კეთილი ისევ მითოლოგიიდან თუ ფოლკლორიდან აღებული სახეები. აი ეს იქნება ადგილის დედა, დალი, წყლის დედოფალი, ცის დედოფალი, კამარი თუ ასე შემდეგ. და თითოეული მათგანი მას ჩუქნის ან მეგობარს, ან რაღაც დახმარების ხელს უწვდის და ეს ძალებიც ასე ვთქვათ არიან ისევ მითოლოგიიდან, მაგალითად წყლის დედოფალი მას ჩუქნის წყლის რაშს, რომელიც ფოლკლორული სახეა. არსებობს თქმულება, რომ ტბაში არსებობენ ცხენები, რომლებიც ამოდიან დღის სინათლეს არ ენახვებიან, თავადაც არიან ეს წყლისფერნი და მერე ისევ ჩადიან წყალში. მაგრამ ესენი არიან სწრაფმავალი ცხენები და ერთ-ერთ ჩერქეს ბატონს მოუტაცია ესეთი ცხენი და ის ყველა დოხში ის იმარჯვებდა. აი ეს თემაც არის აქ გაჟღერებული. ეთნომუსიკოლოგი ბრძანდებით და ბუნებრივი ალბათ მუსიკა და ფოლკლორი ძალიან დიდ როლს თამაშობს თქვენს აი ამ მიმართულებით შემოქმედებაში, წერას გულისხმობ პროზას და გასაზრდოებთ ალბათ და შთაგონების წყაროც არის. რა თქმა უნდა, ახლა პირველი ზღაპარი, რომელიც მე დავწერე მხიარულ ბრაზიანი ბატონები, ზღაპარს ახლავს დისკი, სადაც ჩაწერილია 7 საბატონე სიმღერა, რომელსაც მღეროდნენ საქართველოს სხვადასხვა კუთხეში. და მოყოლილია ასევე 7 პატარა ნოველა. თუ როგორ ხდებოდნენ საქართველოს სხვადასხვა კუთხეში ბატონებს ინფექციურ დაავადება ბატონებს. რა საინტერესოა ნეტა როგორ ხდებოდნენ? მობუდიშებით, ზღაპრები, მახსოვს სიმღერებით. არა მარტო შერეულტას, რომ ჩემს ბავშვობაში ერთხელ მახსოვს მე რაჭაში მოხსნე ბავშვობის ლომის წლები გატერებული და დამემართა ბატონები წითელად წითურ არ მახსოვს და მახსოვს ესე იგი ბებიაჩემი და სოფელში მაშინ ცოცხლები ახლა გარდაცვლილი პროსტაობა, რაღაც სპეციალური რაღაც ხალხებს მიკითხავდნენ, რაღაც წითელი რაღაცები მოხდა. მთელი პროცედურა და ამ ბატონების კეთილად დახვედრა არ გაბრაზებულიყვნენ ბატონები. ეს ყველაფერი აღწერილი არის თქვენს წიგნში, მხიარულ ბრაზიანი ბატონები, რომელიც თქვენი პირველი წიგნი იყო? პირველი წიგნი იყო ეს კი. ასევე საბავშვო. ეს საინტერესო არის, აი ეთნომუსიკოლოგი ბრძანდებით და წერა როგორ დაიწყეთ, რატომ დაიწყეთ? იცით რა, მუშაობდი რაინთა სკოლაში არსებობდა ესეთი არაჩვეულებრივი სკოლა და ასე მგონია რომ ასეთი აღარ იქნება თავისი სითბოთი სიყვარულით, საოცარი განწყობით და ამ სკოლაში ვასწავლიდი საგანს ფოლკლორს. და არა მარტო მუსიკას, ხალხურ სიმღერას, ყველაფერს, ზღაპრებს, ლექსებს, გამოცემებს და ასე შემდეგ და როდესაც ეს თემა, ბატონების თემა მქონდა, ბავშვებს დავავალე თავიანთი წარმოსახვით თუ როგორი არის ბატონთა სამფლობელო დამწერეს. იმდენად საინტერესო იყო ეს ნაწერები, რომ ვფიქრობდი, რომ შევკრავ ამას და ზღაპრად გამოვცემ თქო. მაგრამ იმდენად განსხვავებული იყო ყველას აზრი, ყველა შეხედულება, რაღაცნაირად მე აი ბევრი ვეცადე შემთვისო და გამომივიდა ჩემთვისო ესე. მე უკვე მე თვითონ მოუყარე მას სხვანაირად. შესაძლოა ჯერ ადრეა საუბარაც ხლა მე ნეკითხოთ იმიტომ რომ დღეს საღამოს ბედი უნდა გადაწყდეს ამ ციგნის პროცესის ხუმრობით თუ მის ბედი განაწყვეტილია თავისთავად. თუ გეაქვთ გეგმაში ან თუ გაქვთ ჩანაფიქრი უკვე შემდგომი საფრის ან კრებულის ან თუნდაც ერთი რაღაც ნოველის გავკადნიერდები და ვიტყვი რომ კი რაღაც იდეა არის მოხაზული ამჟამად უკვე ბიჭებისთვის მინდა რაღაც ესეთი თემა რა ვიცი ამირანთან დაკავშირებული მასთან კავშირში. უძოლი ამაყი ესეთი არა, აი ძიება თუ ცოტა წიახსვლა მეში ფიქრებით. ცოტა იფიქრო. ამირანი რატომ მიეჯაჭვა ამირანი და რატომ არ არის თავისუფალი? ანუ ეს გოგონებისთვის არის? ეს გოგონებისთვის უფრო. რატომ მე მგონი ბიჭებიც რა თქმა უნდა, მაგრამ რადგან პერსონაჟი და თავარი გმირი არის გოგონა, დიახ. საინტერესოა ბავშვები როგორ რას გვირჩევთ თქვენ როგორ სამშობლოში საბავშვო მწერალი როგორ დავაინტერესოთ პატარები რომ აი წიგნთან უფრო მეტი დრო გაატარონ მოგეხსენებათ ხა იმ ეპოქაში და ტელეფონთან და ზოგადად ელექტრონულ მოწყობილობებთან ის იმ ეპოქაში ცხოვრობთ როდესაც ინტერნეტთან ბევრ დროს ატარებენ ბავშვები და მე მყავს ნათლული რომელიც არის 2 წელი ნახევრის ახლა დაიწყო საუბარი და ვიყავ იმ დღეს სტუმრად და როგორც ხდება ხოლმე ხალხ სამი შვილი ყავს დედას მისცა ტელეფონი და მივუცოცხლი მინდა ვითამაშო 2 წელი ნახევრის ბავშვი ყურებს თამარს სადაც არის ძალიან საკურლოდ, რომ ერთი რაღაცა პატარა ბიჭუნა დადის ერახი და კლავს, რაც მეც მოკლავს უფრო კარგია და დიდი ასაკის კლავდა. ნუ რა თქმა უნდა, იმ წუთში ურჩია და სხვა ჩავართვევინე, მაგრამ
საოცრებაა, ჩართულები. 2 წლის ნახევრის ბავშვი დილის ლაპარაკობს და უკვე უყურებს დიდი აი აზრით რომ ამდენ ბერს მოკლავს. თან ძირითადად ასეთი თამაშები ხა ინტერნეტში. ხო. ძალიან იშვიათად რომ რამე კეთილი და ესეთი აი ამის ფონზე სწორედ ლელინეს კითხვის გაგრძელება იყო ალბათ ერთგვარად ჩემი. ამის ფონზე როგორ შევთავაზოთ, როგორ დავაინტერესეთ, რომ ეს უფრო კარგია და რა თქმა უნდა თუ 1-2 ჯერ წავკითხავ, კარგად მეწოდებ, თვითონ იმხდება რომ ეს ჯობია მისთვის. იცით რა, როდესაც ბავშვებს ვამეცადინებდი, როდესაც კი მე მათ მიუჯდებოდი, გაცილებით უკეთესად აკეთებდნენ ყველაფერს, ვიდრე მარტო და ფიქრობ, რომ მშობლის როლი ამ შემთხვევაში ძალიან დიდია. როდესაც მიაწვდი ამას მშობელი, დაინტერესების შემთხვევაში უკვე ბავშვი მე თვითონ გააგრძელებს ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, ხარისხიანი და უნდა იყოს თვითონ ნაწარმოებიც. დაინტერესება მოხდეს ბავშვმა უნდეს. რა თქმა უნდა, ილუსტრაციას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბავშვისთვის, როდესაც კეთდება. და თვლით თუ არა თქვენ რომ წერალმაც ისე უნდა მოახერხოს ეს ალბათ რაღაც ნიჭიერების და რაღაც სხვა ცოტნეობის რაღაც სხვა წერილს, რომ ბავშვისთვის გასაგები ენით დაწეროს, რომ აი ის ენა სასაუბრო, რომელიც ამ შემთხვევაში მწერალი ესაუბრება ბავშვს, ხო ესაუბრია მისთვის გასაგები იყოს, ახლობელი იყოს, წარმოვიდგენ რომ ასე უკითხავ და რაღაც აბსტრაქტული მოყოლილი ამბავი არ იყოს. რა თქმა უნდა, ნამდვილად ესეა კი. ვფიქრობ, რომ ანიმაციასაც ძალიან დიდი როლი აქვს. ძალიან. ბევრია შემთხვევა, როდესაც ფილმის მერე, ანიმაციური ფილმის მერე ბრუნდებიან და წიგნს კი არ ბრუნდებიან, მერე კითხულობენ. მერე კითხულობენ. როგორც ამბობენ, ძნელია ზოგადად წერა, რა თქმა უნდა, მაგრამ კიდევ უფრო ძნელი არის, რომ ბავშვისთვის წერო. და ბავშვი დააინტერესო, პატარას ისე მიაწოდო, რომ მისთვის ისე კი საინტერესო იყოს და შეიყვაროს და მოუდეს, რომ აი წიგნთან ბევრი დრო გაატაროს. აი ძნელი არის ეს პროცესი? როგორ გითხრათ, რადგანაც ბავშვებთან მქონდა ურთიერთობა, აი ფიქრობდი ბავშვს რა მოეწონება, როგორ მოეწონება. მაინც ამოსავალი ჩემთვის არის ამ ზღვა მასალის მიწოდება ბავშვებისთვის, რომ ეს რაღაც საინტერესო ფორმით მივაწოდო ბავშვებს და მათთვის საინტერესო იყოს წაიკითხონ. ვიცი რომ აუცილებლად უნდა იყოს მარტივი მოკლედ აზრი გამოთქმული, რომ ბავშვისთვის მოსაბეზრებელი არ იყოს და ერთი სულის ამოთქმით იყოს წაკითხვა. სხვათა შორის მე ბევრისგან მომისმენია, რა თქმა უნდა, ახლა ბავშვისთვის რო ზღაპრები დადებითი კუთხე ძალიან მნიშვნელოვანია. ბევრისგან მომისმენია, მას რომ ჩვენი პედაგოგი თეატრალურ უნივერსიტეტში გვეუბნებოდა, რომ იკითხეთ ზღაპრები. თორე ზღაპრებს აქვს რაღაც სხვა ფუნქცია. მე არ ვიცი ახსოვს თუ არა ჩვენს მაყურებელ საზოგადოებას, რამდენიმე წლის წინ პატრიარქმა არაერთხელ მოგვიწოდა, რომ ზღაპრები, კონკრეტული ზღაპრების დაასახელა, აუცილებლად წაიკითხეთ ზღაპრებიო, იმიტომ რომ მართლაც ამ შემთხვევაში რაღაც ბანალურ ისტორიაში იმდენი საინტერესო რაღაცა, ჯერ ერთი ფანტაზიისთვის ფანტასტიკაა და არ დიდებს გვაწყენს ალბათ ზღაპრების კითხვა. რა თქმა უნდა და ვფიქრობ, რომ ქვეყნის სახე ჩანს ზღაპარში. ხალხი ჩანს, ხალხი თავისი მისწრაფებით, თავისი ოცნებებით, თავისი სულისკვეთებით. მე ვფიქრობ, რომ ჩემს ზღაპარშიც არის რაღაცა პატარ-პატარა ესეთი დაფარული, თუნდაც სამეფოების სახელებია, ვაზის სამეფო, ზღვის სამეფო, ორი ძმის სამეფო, ბრძენთა სამეფო და თითოეულს ყავს თავისი ადრესატი. ვაზის სამეფო, რა თქმა უნდა, მიხვდებით, რომ საქართველოს. მე ვფიქრობ, უფრო კარგი დასასრული ჩვენი დღევანდელი გადაცემის ვიდრე რაღაც ზღაპრული ფონი იყოს და ზღაპრული განწყობა ალბათ რთული მოსაძებნია, ამიტომ აი ამ საუბრისას დავასრულოთ, ამ საუბრით დიდ მადლობას მოგახსენებ. წარმატებას გისურვებთ. დღეს გაიმართება დაჯილდოება. იმით რომ დაიმსახურებს ღირსეული პრიზი და გამარჯვება, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში, როცა წიგნი გამოდის და მოსმენელი კითხულობს, უკვე გამარჯვებულია და უკვე მის სიცოცხლე იწყება, ასე რომ მადლობა და სიამოვნებით გავუდევებით ახალი წიგნებით. დიდი მადლობა. შევახსენოთ მაყურებელს, სტუდიაში საუბრობდა მაია გელაშვილი, ეთნომუსიკოლოგი, რომელიც გახლავთ ავტორი წიგნისა შუქიფე. შეგახსენებთ იმასაც, რომ წიგნი შუქიფე წარდგენილი არის იაკობ გოგებაშვილის საბავშვო პრემიაზე, ნომინანტი არის ამ პრემიის და დაჯილდოება დღეს საღამოს გაიმართება. დღევანდელ გადაცემას კახა მიქიაშვილი და ელისაბედ ავგულაძე უძღვებოდით. დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ და იყავით ჩვენთან ერთად. ბედნიერ დღეს და წარმატებულ სამუშაო კვირას. კეთილი და ფერადი ზღაპარევით ლამაზ დღეს გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე გამშვიდობებით.